საღამომშვიდობის ეს გადაცემა 360 გრადუსია, მე მისი წამყვანი ემა ტუხიაშვილი. პაბლიკო მორალის საქართველოში საზოგადოებრივი მორალის ნორმები დგინდება. სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველომ უკვე დღეიდან დაიწყო საჯაროდ გამოხატული აზრის მონიტორინგი. ამ დეპარტამენტში დასაქმებულმა 10 თანამშრომელმა სოციალურ ქსელსა და მედიაში უნდა დააფიქსიროს შეურაცხმყოფელი ადამიანის ღირსების შემლახავი და სიძულვილის ენის შემცველი განცხადებები. გამოავლინოს სავარაუდო სამართალდამრღვევი პირები და რეაგირებისთვის სასამართლოს გადაუგზავნოს. ალბათ, როგორც კი პირველი ბრალდებული გაჩნდება, უკეთ გავიგებთ, რისი თქმა შეიძლება და რა სიტყვების გამოყენებისას დავისჯებით. თუმცა, ვიდრე ამას მივადგებით, იქნებ სიძულვილის ბოროტების და დანაშაულის გამოვლენის სხვა უფრო საშიში და მძიმე ფორმებს აქტიურად ვებრძოლოთ. დღეს ბოლნისში დედამ 7 წლის შვილი მაკრატლით სხვა მცირეწლოვანი შვილების თვალწინ მოკლა. შემდეგ კი თვითმკვლელობა სცადა. დარწმუნებული ვარ, მანამდე ეს პატარა ბიჭი არაერთხელ გამხდარა დედის ან ოჯახის წევრების მხრიდან და დედასთან სხვათა შორის საუბრობენ, რომ მას თურმე მძიმე ფსიქოლოგიური ან იქნებ ნევროლოგიური პრობლემები ჰქონდა, არაერთხელ გამხდარა ძალადობის მსხვერპლი. სამწუხაროდ არის ოჯახები, სადაც ბავშვის ცემა ძალადობად დღემდე არ ითვლება საქართველოში. ამ ერთი ბავშვის სიცოცხლე მერჩივნა მთელს თქვენს Facebook მონიტორინგს, რომელიც რას ემსახურება, რიგიანად ვერავინ გაიგო. ხო, მართლა ბავშვის დაცვის დღეს გილოცავთ ყველას ქვეყანაში, სადაც მაღალჩინოსნები ბავშვებისთვის განკუთვნილი სკოლებისა და ბაღების ასაშენებელ ფულს იპარავენ, სადაც ავადმყოფი ბავშვების მშობლები ხელისუფლებისგან წამალს ითხოვენ და სადაც ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს. ირაკლი მელაშვილი ანალიტიკოსია, ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხო, ამ ახალი დეპარტამენტით მინდა თქვენთან დავიწყო საუბარი, უფრო მეტი ამ დეპარტამენტის ფუნქციების შესახებ მამუკა მდინარეძემ თავად გითხრა. მან თქვა, რომ კანონი ხა ვიცით, რომ აქამდეც მოქმედებდა, მაგრამ არ ვიცი, მენტალური შეხედულებებიდან გამომდინარე, ან შესაძლებელია სასამართლო ბაჟის გადახდის თავიდან აცილების მიზნით, ადამიანები არ რეაგირებდნენ ხოლმე საჯაროდ გამოხატულ სიძულვილზე მათ მიმართ, საჯაროდ გამოხატულ შეურაცხყოფაზე და ახლა ეს პროაქტიულად თავად ეს დეპარტამენტი იზრუნებს ამ ყველაფერზე. ერთი კიდევ საინტერესო რაც ითქვა, რომ ყველას მიმართ იქნება თანაბრად გამოყენებული კანონიცა და მონიტორინგიც. აი, თქვენ კონკრეტულად გაქვთ რაიმე მოლოდინები, რა შეიძლება შეცვალოს აი ამ სიძულვილის ენასთან ბრძოლის ახალმა სამსახურმა? ძალიან უცნაური სიტუაცია შეიძლება მივიღოთ. სამსახურმა შეიძლება გამოაცხადოს, რომ ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანს შეურაცხყოფა მიაყენა, ის მეორე თვლიდეს, რომ არაფერი მისთვის არ მიუყენებიათ, მაგრამ სამსახურმა შეიძლება ჩათვალოს და ამ დროს რა შვებით. ანუ ეს იქნება დანაშაული დაზარალებულის გარეშე? მე თუ არ ვთვლი ამას შეურაცხყოფად, ესე იგი შესაბამისად საქმეს დაზარალებულიც არ ყავს. რა უშლის ხელს? რომელი ნორმა? რო ასე მოიქცნენ. ის ქალბატონი ვის დანიშნეს? საერთოდ ამ ქვეყანას წინ უდგება ყველაფერი, რაც მოგელაძეთ ყავდა ესეთი ქალბატონი, გახსოვთ? კი, მახსოვს. ძალიან კარგი სურვილებით შეიქმნა ესეც, რომ შავფული უნდა ყოფილიყო პოლიტიკაში. პოლიტიკაში შავფული კი დარჩა. მაგრამ რაც იმ ქალბატონმა აკეთა, იმას იმაზე პასუხი არ უგია და იქ სხვათა შორის რამდენადაც მახსოვს თუ არ მეშლება, რამდენიმე ადამიანი, რომელსაც რეგიონებში დაკითხვეს, იქ სიკვდილის შემთხვევებიც იყო, გარდაცვალების შემთხვევებიც იყო. თუ არ მეშლება, ასე გამახსოვს. მაგრამ არავის პასუხი არ უგია. ახლა იქნება ეს ქალბატონი, რომელმაც თამთა თუმბარიშვილი, სხვათა შორის, რომელიც უნდა ასწავლოს ეთყობა საზოგადოებას დილობიანი საუბარი. ძალიან უცნაურია, ხო შეურაცხყოფა კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის ორი პიროვნების საქმე. ვინ თვლის თავს შეურაცხყოფილად, თუ თვლის თავს შეურაცხყოფილად აპირებს პასუხი მოთხოვოს.
რა შემთხვევებში იქნება ეს შეურაცხყოფა ნებისმიერი ერთმა პირმა მეორეს შეაგინა გავიდა საჯარო სივრცეში იმაზე ირეაგირებს განწყობინებაზე თუ მარტო საჯარო თანამდებობის პირებს შეეხება არა თქვენს რომ ყველას შეეხება აბსოლუტურად ყველა მიმართულებით როგორც მათ მხარდამჭერებს ასევე მათ მოწინააღმდეგებს უბრალოდ მე რაღაცა ბეჭდვია კარგი აგერ შევხედავთ რაც იქნება ხალხმა აბსურდამდე მივა ეს ყველაფერი ან აბსურდამდე მივა ან შერჩევით სამართლამდე მივა ორიდან ერთი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ან აბსურდი იქნება იმიტომ რომ ამის პოლიციის მიერ გაკონტროლება არის შეუძლებელი ადამიანს რო შეურაცხყოფას აყენებს ის ადამიანი ამ პასუხს აძლევს ან მიდის სასამართლოში მაგრამ ეს არის ორი ადამიანის საქმე შენ სახელმწიფო ერევა და მე ყოფილვარ სასამართლო პროცესზე ერთხელ მქონდა ესეთი პროცესი რეფერენდუმის ჩატარება გვინდოდა შევარდნაძის დროს და უცესკომ არ მოგწანებართო იურიდიულმა სამსახურმა მოგცა მაგრამ ხელისაწევით ამ სასამართლო პროცესზე წავედით რატო სანიკიძე იყო ცესკოს ადვოკატი იურიდიულ სამსახურის უფროსი და როცა ჩვენი წინადადებები ვთქვით ლადოს მიმართ ამ მოსამართლეობა აბა თქვენ რითი გააბათლე რითი უნდა გავაბათლო ყველაფერში მართლები არიანო მოსამართლე თქვა რომ შევთქვარე ხარ მე ვარ მართალიო და ამოგცა რეფერენდუმში აქაც იგივე მომენტი დადგება ხო ერთად მეორეს არ უჩივლა და ხმა მოიღო და ამ დროს ჩაერთო ხო თუ ერთი მეორეს არ უჩივის შეურაცხყოფისას ერთვება სახელმწიფო ისე უგუნება შენ თქვარი ხარ და მე ვიცი სიმართლე რა უფლებით ხო, სხვათა შორის აი ძალიან საინტერესოა დეტალები, ხო? ანუ ითქვა რომ აი საჯარო სივრცეში გამოხატული სიძულვილის ენა და შეურაცხყოფა. ანუ ეს იქნება სოციალური ქსელები, ეს იქნება ბუნებრივია მედია, სადაც ძირითადად პოლიტიკური კონტენტი არის. ქუჩა საჯარო სივრცეა? ხო, საჯარო სივრცე, სოფლის ბირჟა მაგალითად, აი თქვენ თქვით რომ გინების პოლიციაა და მე ხა ქართველი ქალი ვარ და ჩვენთან რა ვიცი, გინების გარეშე გამარჯვებას არეუბნებიან ერთმანეთს. კახელები კარგად გამიგებენ. ნუ ეხლა რა თქმა უნდა ეს მანდილოსნებს არ ეხება. არც იმას ნიშნავს რომ მე ძალიან მომწონს, მაგრამ ნებისმიერი ქართველი დამეთანხმება ეხლა, ხო? ამაში. აი ეს ჩაითვლება თუ არა საჯაროდ გამოხატულ შეურაცხყოფად. იმიტომ რომ საქმეც იმაშია რომ ამას კანონი კი არ რეგულირებს ახლა. კანონი არ რეგულირებს და სულ სხვა რაღაცას. ეხლა რასაც ქმნიან იმას რა დებულებაში რა უწერი არის, უფლებებია, ეს ზეპირსიტყვიერად ვიცით. ზოგადად სიძულვილის ენა არის პრობლემა, ძალიან დიდი, რაც გაჩნდა სოციალური ქსელები, სიძულვილის ენა გახდა პრობლემა მთელ მსოფლიოში არის ეს. ო, იმიტომ რომ უწინდო ინფორმაციის გამავრცელებლები იყვნენ პროფესიონალები, ანუ მარტო ჟურნალისტი შვებოდა ხო ამას ტელევიზიით, პრესით, რადიოთ. ეხლა ყველა გახდა ინფორმაციის გამავრცელებელი. მისი განათლებიდან, მისი ქცევის წესებიდან, მისი კულტურიდან გამომდინარე და ბუნებრივია ამ საჯაროობამ გამოიწვია ეს, რომ ნუ გაჩნდა ეს სიძულვილის ენა. დასარეგულირებელია. ერთი ქვეყანა მithქვან, სადაც ასე რეგულირდება. მე ვიცი სამი. ერთი არის ჩინეთი, მეორე არის კუბა, მესამე არის ვიეტნამი. ჩინეთთან გადაიყეს იმ ორმა. მეოთხეს რაღაცას გავცვი სტრუქტურა გაკეთებული ფრანგებს. თიქ არის სხვა რამე, ფრანგებმა ეს სტრუქტურა რო გააკეთეს, ამ დროს მაგალითად 2013 წელს კანონმდებლობიდან ამოიღეს პრეზიდენტის შეურაცხყოფის მუხლი. და საფრანგეთი არის ქვეყანა, რომელსაც ეს მოქმედებს. მაგალითად მაკრონმა 2016 წლიდან 7 თუ 8 სასამართლო პროცესი წააგო მის პირად შეურაცხყოფა, სადაც მას უბრალოდ დედას აგინებდნენ. ფრანგულად. ყველა პროცესი წააგო და ბოლო პროცესი კიდე ერთხელ რომ შეიტანა, ბოლოს პროკურორი ადგა და გამოიტანა. იმიტომ რომ საფრანგეთში მოქმედებს ჯერ კიდე ეს საფრანგეთის დიდი რევოლუციიდან ეს პრინციპი რომ სატირის, რა ქვია, ინფორმაციის თავისუფლება. ანუ არაფერი არ იზღუდება. შარლი ებდო არსებობს, რომელსაც მე არ ვეთანხმები პროვოკაციას, ხელს ვერ ხლებულობენ. იქ ეს პრაქტიკა არის, როდესაც მეუბნები, ანუ აი საფრანგეთის კანონი გავიგე, მაგრამ ეს მარტო კანონი არ არის.
ეს არის მე ის პრაქტიკა, რომელიც გამოიყენება საუკუნეების განმავლობაში საფრანგეთში. საფრანგეთში მედიის კანონი 1891 წელია, რომელიც განსაკუთრებულად სატირის ნორმებს იწვევს. ხო, ანუ იუმორისტული გადაცემებიც უნდა დაფიქრდნენ, ხო, ალბათ. იუმორისტული შინაარსის გადაცემები, იმიტომ რომ მე ჩვენ არ გვაქვს სატირული იუმორისტული ჟურნალი რამდენადაც ვიცი, მსგავსი ნიანგის მერე მსგავსი რამ არ გქონია, სხვა შორის კვირის პალიტრას ჰქონდა ხომ წლების განმავლობაში ძალიან კარგი გვერდი, ხო, ძალიან კარგი ჟურნალისტები მუშაობდნენ ამ გვერდზე, მაგრამ ისიც აღარ არის, შესაბამისად დაგვრჩა სწორედ აი ამ სატირის მიმართულებით ისეთი თოქ-შოუები, რომლებიც მათ შორის პოლიტიკურ თემებზეც ხშირად აკეთებენ აქცენტს. ამიტომ ალბათ კარგად უნდა დაფიქრდნენ მანამ სანამ გარკვეულ შინაარს შეიტანდნენ საკუთარ სკეჩებში. ეს არის უფრო ჩემი აზრით ერთ-ერთი რაც იქნება ალბათ უფრო თვითცენზურის მექანიზმის დამკვიდრების მცდელობა იქნება, მაგრამ რამდენად გამოვა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. წავა შერჩევითი სამართლისგან ამისგან აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ შეუძლებელია ანუ რეპრესიების ახალი ტალღა დაიწყება უკვე როგორც თქვენ მომეწონეს თქვენი სახელწოდება გინების პოლიციის ხელით ამას ელოდებით ანუ მიზანი რა აქვს რა გათვლა არ ვიცი თვითონაც არ ვიცი აი საქართველოში სამწუხაროდ აი ხელისუფლების პირობებში რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით გადაწყვეტილებების მიღება ეს არ არის ევროპული პრაქტიკა, როდესაც ვიღაცები დაჯდებიან, რაღაცა შეისწავლიან, კვლევას ჩაატარებენ, პოლიტიკაში იმუშავებენ და ერთ კაც და სავარაუდო შედეგებსაც განსაზღვრავენ. ანუ ერთ კაც მოვიდა, როგორ მოვაგავთ, კაც პოლიციას მივცემ და გინების საკითხს გადაწყვეტ პოლიცია, გადაწყვეტ გინების საკითხს. ხო, მაგრამ 10-მა გინების პოლიციელმა როგორ შეიძლება გადაწყვიტოს? ამიტომ გადაწყვეტენ იმას, რასაც 3 მილიონი სოციალის მომხმარებლის საქმე. თუ კი დაჭირდებათ, ხო, ამ გინების პოლიციის ამბავს გამოიყენებენ, თუ დაჭირდებათ. სადღაც ამოუკეკავენ, რომ ოდესღაც რაღაცა თქვა, ისიც არ ვიცი. ეს როდინდელებს ეხება. ხო, ესეც აქვს არა უკმოქმედების ძალა, ხო, ესე უკმოქმედების არა, იმიტომ რომ კანონი არსებობდა, ეხლა სტრუქტურა შეიქმნა. კი ბატონო, სულ ცოტა 1 წელი მართალი ხართ, ანუ 1 წლის წინანდელ გინებაზე შესაძლებელია დღეს მოგთხოვონ პასუხი. და მე იმას რა ქვია, დეპუტატი რო ხოთ კაცო, სამხარაძეს. მიადგებიან პრემიერ-მინისტრს მიადგებიან პაპუაშვილს. ამოვიღოთ. მიადგებიან. ძალიან ეჭვმეპარება. ხო. რაღა დაგიმალოთ და ძალიან ეჭვმეპარება, მაგრამ თუ კომედია იქამდე მივიდა, რომ ამითი ხელისუფლების მაღალჩინოსნების მოშორება დაიწყეს, ეგ კიდე სხვა თემა. და თქვენ რაიმეს გამორიცხავთ, აი სწორედ იმ მოვლენების განვითარების ფონზე, რასაც ბოლო პერიოდში ვადევნებთ, მათ შორის ჯაშუშობის ბრალდებით ადამიანების დაკავების მთელი სერია, ხო? ლილუაშვილი არის ციხეაფერს არ გამოვიწყო ამ ქვეყანაში. კომედიის აი სამამდე შეიძლება სატირული მართლა სატირაში, ბოროტ სატირაში გადაიზარდოს, ხო ეს ყველაფერი? ანუ ერთი თავისიანი, რა ვიცი, დააჯარიმონ საჯაროდ გინების გამო, მეორე დააჯარიმონ, არ ვიცი, ოპოზიციიდან ან ოპოზიციის ჯაშუშობის ამბებით შეიძლება მაგისი წინაპირობა იყოს. რისი წინაპირობა არის, რომ უფრო მსხვილ, ასე ვთქვათ, ღლავზე გავიდნენ? აი დაიჭერეს ეგრეთ წოდებული პრორუსები, ახლა დაიჭერენ, ახლა ეს დაიჭერენ ბალანს დავიცავთ ახლა და ეცდებიან დააკავონ ვინმე სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც ესე თქვა პროდასავლელები არიან, განსაკუთრებით ისინი, როგორც თვითონ ამბობენ, რომელიც დასავლეთში დარბიან ჩასაშვებად. სამოქალაქო აქტივისტები თუ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები? აი, არასამთავრობო სექტორის ნებისმიერ სისტემა ისე არის შექმნილი ახლა. და ისე არის მომართული, რომ ნებისმიერ შეიძლება ხელი მოკიდოს, იცი? ქუჩაში შეიძლება გაგაჩეროს ვიღაცამ რაღაცა გითხრას, შენ შეიგინო უპასუხო და შეიძლება დაგიჭროს საჯარო სივრცეში ხარ. ანუ შეიძლება უფრო ძიმეწონიანი ჯაშუში მოგვართვან ასე ლანგარზე. ყველაფერი შეიძლება ვინმე იფიქრებდა, რომ ლილუაშვილი ღარიბაშვილი განსაკუთრებით ციხეში წავიდნენ. ვინმე იფიქრებდა მაგას. ანუ სისტემამ დაიწყო თავისი თავის ჭამა და ის როდესაც შიგნით ჭამს თავის ლიდერებს, მით უმეტეს ის დაუნდობელი იქნება გარეთ.
იმიტომ რომ ლოგიკა ხელისუფლების ქმედებაში რასაჩვება, ხო? არ არის. იყო ამერიკის დელეგაცია ჩამოსული და პრემიერ-მინისტრმა რაც დაიწუწუნა, იყო ის რომ კაცო, აზერბაიჯანს და სომხებს არაფერს არ გთხოვენო და ჩვენ რატო გთხოვენო? ანუ შენ რომ არ გეპყრობიან როგორც აფრიკულ რაღაცა ჩამორჩენილ დიქტატურას, თუნდაც ისეთ მართლად არ გაგიხელავენ როგორც აზერბაიჯანია და საქართველოს რომ ხედავენ რომ ეს სტანდარტია საქართველოს მიმართ რომ ევროკავშირისკენ რომ მიდიხარ ეს წინს პრემიერ-მინისტრს აქამდე ვართ მისული ანუ ჩვენ სულ გვინდოდა რომ აი ჩვენ გამორჩეულები ვართ და რაღაცა ყველაზე მაგრები ვარ ამისკენ მივისწრაფოდით ხო გვეუბნებიან რომ არა კაცო ეს რატო გაგვიხილეთ აფრიკელების დონეზე ვიღაცა აი უგანდაში რო არის პრეზიდენტი იმის დონეზე ისე შემოგხედეთ რა თუმცა მოგვეცით რომ სკამებში ვიჯდეთ და ქვეყანას ესე რატო გვიყენებთ პირობებს რომ დემოკრატია უნდა გქონდეს ოპოზიცია რა ეწერა იქ მეტი აფერი ეწერა ოპოზიციას უნდა დაელაპარაკო იმასაც ამორჩეველი ხავს ამანაც კი პროტესტი გამოიწვია ხელისუფლებაში აი ამ ხალხისგან რაც უნდა ველოდო. აი ოპოზიციაზე გამახსენეთ თქვენ თქვით რომ ხელისუფლება ანუ სისტემა საკუთარ თავს შიგნიდან ჭამსო და სხვა შორის იგივე გვესმის ოპოზიციასთან მიმართებაში რა გულისხმობ ნიკა მელიას და მიხეილ სააკაშვილის აი ამ წერილობით დაპირისპირებას ხო ვიხილეთ წერილი მე პასუხი ეხლა უკვე პასუხი ბოლო წერილში სააკაშვილი ამბობს რომ ნიკა მელიას სუფუჭად ჩამეყარავ მოკლედ ნიკა მელიასთან დაკავშირებული ამაგიო ხა ჩემი სიტყვებით ვამბობ იმავე ჭაობში შევიდა სადაც უკვე არიან ოქროაშვილი და ბოკერიაო ნუ მელიამაც არ დააყოვნა და ძალიან მალევე უპასუხა სხვის ნასუფრალზე პოლიტიკური ლუკმა არასდროს მიძებნიაო მე რამდენიმე წელიწადში მაშინდელ პარტიას 10,000 ამომრჩეველი შევძინეო და სიმართლე აუცილებელია რომ ხვალ სააკაშვილით უღირსად ვეღარავინ მოიქცეს და ისე ვითხოვს მიხეილ სააკაშვილისგან დაასახელოს ის მოღალატე და საუბრობს ფარულ გარიგებაზე, რომელიც მიმდინარეობდა სააკაშვილსა და ქართულ ოცნებას შორის შუამავლის საშუალებით და ეს შემდეგ სააკაშვილი პირველი რომელიც მაგ ფარულ გარიგებაზე საუბრობს სხვათა შორის ჩვენ ამ შეკითხვას სვამდით ჯერ კიდევ ადვოკატთან მიხეილ სააკაშვილის სხვა შორის თვითონაც საუბრობდა ხოლმე ადვოკატი რომ ერთ-ერთ ინტერვიუში მან თქვა რომ მიშა მოთქვაო რომ აღარ მაინტერესებსო მე ქართული პოლიტიკა ხაჭაპურიძეზე ვამბობ ნუ ხაჭაპურიძე ამ ხელისუფლების იყო ყველა მიცოდით საერთოდ არ მინდა აი ამ მელიას და სააკაშვილის შორის ვინ მართალია მიმყვანი მე ერთ-ერთი რაღაცა მინდა ვთქვა ყველაზე ცუდი ამბავი არის როდესაც ერთს ჩააგდებ და არ ახდენ პერსონიფიცირებას და ვინ ჩააგდო პირველად ეჭვი ვინ გა მიშამ თქვა რომ ვიღაცა მოღალატა თქვა ვიღაცა მე იმავე წერილში ახსენა ნიკა მელია რომელმაც თითქოს და მიშას მხარდამჭერი აქცია დაშავა მე ითქვა რომ ნიკა მელია არ არის მე ითქვა მოკლედ ეს არის ძალიან ცუდი რამე ზოგადად რა ოღონდ ეს არ არის შემთხვევითი ეს არის მართვის მექანიზმი როდესაც მუდმივ შენ რომ ბელადი ხარ შენს გარშემო ყველა ეჭვის ქვეშ უნდა იყოს და შენ მომხრეებს ყველა ეჭვის ქვეშ უნდა ხავდეთ და არ ვარ არ ვიცი თვითონ უნდა გაერკვიო ამ საქმეში მე ვიცი რომ ძალიან უდრო არის იმიტომ რომ ერთი წუთით იქ რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში და მის განაყოფებში ერთი თემა არის მეორე თემა არის რომ აბსოლუტურად დაშლილი დანაწევრებული დაგსაქსული ოპოზიცია ხდება ამ სიტუაციას და არც იმას ეთყობა რამე რომ თუნდაც 2028 წელს ეს მდგომარეობა გამოსურდება. ეს არის პრობლემა. ვის აწყობს ეს? მარტო ხელისუფლებას აწყობს. ყველა ლოგიკა ესეთი არის რა, რაც ხდება დღეს ოპოზიციაში, დღეს არა, კარგა ხარია უკვე ოპოზიციაში, რაც ხდება, აწყობს მხოლოდ ხელისუფლებას. ხელისუფლება მიაღწია. მაშინ გამოდის რომ სააკაშვილი აკეთებს იმას, რაც ქართულ ოცნებას სულს. ბევრი რაღაცა გამოდის, მაგრამ მე არც არაფრის მტკიცება შემიძლია, მაგრამ მე ვიცახი ერთ რამეს. ეს რაც ხდება, ხო? ეს 100% შემიძლია ვთქვა, რომ აწყობს ხელისუფლებას. აქვთ უნარი დასხდნენ და დაილაპარაკონ ერთმანეთში, არ ვიცი.
იმიტომ რომ მე მესმის მელიასიც, იმიტომ რომ ადამიანის ციხეში როზის და უეცრად ხლა. ესეთი ტიპის ბრალდება მოდის და იქ ისე იყო ნათქვამი, რომ ყველა მელიაზე იეჭვიანა, მართლა ესე იყო ნათქვამი. ხო, მაგრამ იყო იმ აქციაზე, რომელსაც სააკაშვილი გულისხმობს, მოწოდებები, რომ აი წავიდეთ ახლა რუსთავში იჯდა მაშინ მიხეილ სააკაშვილი და წავიდეთ ახლა ციხესთან და მაშინ მელიამ თქვა, რომ ვინც ამ გადაწყვეტილებას მიიღებს, რაღაცა პროვოკაციაში იქნება ჩაბმული ნებსი თუ უნებლიეთ დაახლოებით ასეთი. 4 ოქტომბერს არ აღმოჩნდა ეგეთი მთქმელი, რომელსაც არ გააჩერა, იმის შედეგად ათობით ადამიანი ციხეებში წავიდა. და მე ვერ ვზდობ ვინმე საიყოს პასუხისმგებლობა ამაზე ოპოზიციაში. პოლიტიკური ბელადობა და ლიდერობა რო გინდა, უნდა გინდოდეს იმ შენ ნაბიჯებზეც პასუხისმგებლობის აღება არ არის, როდესაც ამდენი ადამიანი ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც ყავდა ლიდერები, ეროვნულ მოძრაობას ყავდა ლიდერები და ებად გვერდზე ვიძახი. ისინი პასუხისმგებლობას იღებდნენ. და სხვათა შორის იმას იღებდნენ პასუხისმგებლობას, როდესაც ლაპარაკი არის, რომ მთელი ეროვნული საბჭოთა კავშირი ისე დაინგრა, რომ სულ აქციები იყო და ერთი ფოთოლი არ ჩამოვარდნეს, იმიტომ კი არა, რომ მაშინ ძალიან ცივილიზებულები ვიყავით, იმიტომ რომ მათგან მოდიოდა ეს. ისინი აკეთებდნენ ყველაფერს, მე მახსოვს, რომ ერთხელ ვიღაცამ ხვა ისროლა და ყველა ლიდერებმა კარგი ბიჭია იყო, ძალიან, ნუ განერვიულდა რა. 9 აპრილის შემდეგ და ყველა ძალიან დაამონათა. ნუ ეს ასე იყო. ლიდერებზე არის ეს დამოკიდებული. ხო, პასუხისმგებლობა აღება არ არის ავტომატურად, როდესაც ეს ადამიანები ციხეში სხედან 4 ოქტომბრის საქმეზე? ეს მათ არ არის ეს პასუხისმგებლობა, ხელისუფლებამ დააკისრა. პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე ვიძახი მე და არა სამართლებრივს. რა უნდა ეკნათ ბატონო? ეს სხვადასხვა რამე არის. ხო, აი რა უნდა ეკნათ? არა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის ის, რომ ან უნდა გამოხვიდე და აღიარო, რომ შეცდომა იყო რა. შეცდომის აღიარებაც პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ან ბოლომდე უნდა მოყვე, სულ ცოტა რა მოხდა, რისი იმედი გქონდა და რატომ მოხდა ისე როგორც მოხდა. რა, არა ყველაზე რთული არის ციხეში რომ ხალხზე აქედან ლაპარაკი, ამიტომ ბევრს არ გავაგზავნებ ამ თემას. მე უბრალოდ ვამბობ რა, ის რომ ყველა გამოკითხვით ხელისუფლებას ბოლო 5 წლის მანძილზე არადროს არ ქონია 40%-ზე მაღალი რეიტინგი და 100%-ით არის ყველა რგოლში წარმოდგენილი ოპოზიციის მხრიდან ამაზე ამის სერიოზულად გადააზრება რო ხდება და მარტივი თემის შემოგდება ხდება. ეს გაყალბების გამო მოხდა რა. ესე მარტივად არ არის. ის გაყალბებაც რატო მოხდა? და მთელი სიები რატო იყო დაკომპლექტებული პირველი გამსვლელ სიებში 90% თბილისელები და რეგიონები, იმიტომაც რომ კიდე ბევრი თემა არის რა. მაგრამ ყველაზე მეტად მე რასაც ვაკვირდები ის რომ გადააზრება არ ხდება შეცდომების. ნუ ყველა კატეგორიულად ეწინააღმდეგება რაიმეზე საუბარს, იმაზე რომ რაიმე არასწორად არა ყველაფერში სწორი ბოიკოტზე, იმაში შარლ-მიშელი მოვაწერეთ ხელი სწორი ვიყავით, არ მოვაწერეთ ხელი სწორი ვიყავით. ეხლა შარლ-მიშელს ვაგინებთ გარდაცოცხალს იმ კაცმა რა დააშ. ანუ ის რომ ადეკვატურად შეცდომების გაანალიზება არ ხდება, ეს ოპოზიციას ასუსტებს კი არა, ვიღაცას აი აქვს ესეთი პოზიცია, რომ ეხლა თუ რაღაცას ვიტყვით, რომ არასწორი ვიყავით, ეს გამოიწვევს მოსახლეობის ნდობის დაკარგვას. ხალხი უკვე დაკარგულია პოლიტიკური კლასისა ნდობა. ამის ქვევით მე არ ვიცი რა. ქვეყანაში სადაც 60-70% არის ოპოზიციურად განწყობილი ოპოზიცია, ჯამურად 25-30% რა ნახევრesi მეტი სადღა უნდა წავიდეს. მოვეშვა თავში რეალური გააზრება არის შეცდომების დაშვებული შეცდომების. ხო და ეს ციხის დუელი, რომელსაც ახლა ჩვენ თვალს ვადევნებთ, ანუ რა არის? რაღაცა შეცდომების გააზრების მცდელობა არის, რაღაცა ყველაფერისთვის საკუთარი სახელის დარქმევის, ოპოზიციის გაჯანსაღების, არ ვიცი, სიმართლის თქმის სურვილის ამომრჩევლისთვის თუ აი სადამდე შეიძლება ამ პროცესმა მიიყვანოს ოპოზიცია? ოპოზიცია სადამდეც მიყვანილი არის, კიდევ უფრო ძირს დასცემს ოპოზიციას, ხა ეს ხო ფაქტია. ეს ამ დაპირისპირებას არაფერი არ მოაქვს. არანაირი სიმართლე მანდ არ ირკვევა. არანაირი მომავლის პოზიციაზე, პოზიციონირებაზე კამათი არ მიდის მანდ, ხო? მომავალში რა უნდა ვაკეთოთ, ეს უნდა გავაკეთოთ, ის უნდა გავანამო, ამაზე კამათი არ არის ნუ რაღაცა რამდენადაც ხვდები სააკაშვილს აქვს პრეტენზიები,
მელიასთან და ამას მაგრამ ყველაზე ცუდი კიდევ ერთხელ ვამბობ ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერის მხრიდან არის აი ამაზე თამაში, როდესაც შემოაგდებ ვიღაცას მოღალატეობის და არ დამთავრდა 36 წელი ამ ქვეყანაში 88 წლიდან მოყოლ. აი ეს მოღალატე, გამყიდველი აი ამ ძიმე თემას შემოაგდებ არა პერსონიფიცირებულად და ყველაზე უნდა იეჭვიანოს, ხო? ეს ანგრევს. ხო და რაში აწყობს ეს სააკაშვილს? თქვენ თქვით რომ ქართულ ოცნებას აწყობს ესეც ცალსახად, მაგრამ სააკაშვილს რა ხელს აძლევს აი ამ თემაზე ესეთი ფართო საჯარო დისკუსიის გაღვივება? არ ვიცი, ვერ გეტყვით, ვინ იცი ფიქრობს, საერთოდ ეს რაც იწერება სააკაშვილის დაწერილია, თუ სხვების დაწერილია, ეგეც არ ვიცი, ეს ხო Facebook-ზე პოსტებით ქვეყნდება, ხო? თვითონ რამდენადაც ვიცი, იქ არ ექნება Facebook. სხვადასხვა იმასაც ვაკვირდები, ხო? სხვებს საერთოდ აკრძალული აქვს რაიმე კომუნიკაცია, აქ რაღაცა პრობლემები არ არის. არ ვიცი რა ხდება, რაზეც არა, მაგრამ როცა არ აქვს ინფორმაცია, უამრავი ეჭვი, უამრავი თეორია შეიძლება აქვს, იმიტომ რომ ამ თეორიის უკან არაფერი არ დგას ფაქტები. მე ფაქტები არ ვიცი. მე ვიცი ერთადერთი რამ, რომ ეს ეხლა რაც ხდება, ჯამურად ისევ ოპოზიციას აზარალებს. და არის ხელისუფლების ინტერესებში. ეს არის ფაქტი. ჩემთვის და დანარჩენი ეხლა შიგნით რა ხდება, ნუ აი მართლა არ ვიცი, ვინ ვის რა გასაგებია მეც მაქვს ხო ეჭვი, კაი ის კაცი რო ჩაჯდა იმ კონტეინერებში და რო ჩამოვიდა აქ მართლა კი აქ ერთ ჩანაწერი ნანახი მაქვს ტელეფონით გადაღებული რომ მოცურავდა იქ იმაში რომ სადმე ვარ, რატო ვიდივარ, რაღაც ძალიან უცნაური ტექსტი იყო. ვერ გეტყვით. არანაირ ლოგიკას არ ექვემდებარებოდა, არც მისი იქ ჩამოსვლა, არც მე ის ბოდიალი ხან ბათუმში, ხან იმაში, ხან ამაში. ვერაფერი ვერ გავიგე რა გააკეთა. ამიტომ თვითონ უნდა მოყვეს. მე რა უნდა ვქნა? თქვენ რა უნდა ქნათ და საზოგადოება თვითონ უნდა მოყვეს, ვინ ჩამოიყვანა, ვინ ურჩია. მან ხო უკრაინის საზღვარიც დაარღვია, უკრაინის კანონმდებლობას დაარღვია, იქაც არალეგალურად გადაკვეთა. ხო, ესეც ხო შემთხვევით არ ხდება, ასე ადვილად არ ხდება, ვერ მიყოლ ახლა შენ და ვერ გაივლი ამ კონტროლს ეს. ანუ იქაც ვიღაცა ეხმარებოდა, იქაც ვიღაცა იყო. ეს თვითონ უნდა თქვას და ეხლა ესე მოღალატე არის ვიღაცა, ოღონდ მე ამას არ ვიტყვი და ყველაზე იფიქრებენ და მისი მომხრეები მით უმეტეს, რომელსაც ერთი დავშტვრემა უნდა და ნებისმიერს ისე გალანძღავენ და ისე ჩადებენ მიწაში. როგორც არაფერი, ნუ ეს სენი გვაქვს, ბელადის მომხრეები ასე იქცევიან საქართველოში და ბუნებრივია ხო ყველას ნერვები აქვს რა. კეთილი, მადლობა ირაკლი მელაშვილს, ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. პარტია ახალის აწუყო ყოფილი წევრი მირდატ ქამადაძე უნდა შემოგვიერთდეს სწორედ ამ თემაზე. დავიწყებ მასთან საუბარს და რეალურად პირველ თემას გავაგრძელებ მასთანაც. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ ცოტა ხნის წინ დატოვეთ პარტია. ისე საინტერესოა, ვიდრე გადავალთ სააკაშვილი მელიას დაპირისპირების თემაზე. რა ასე ვთქვათ, რეაქცია ჰქონდათ თქვენს გადაწყვეტილებაზე პარტიის წევრებს, ხომ არ იყო მცდელობა საპირისპიროში დაერწმუნებინეთ, ანუ რომ დარჩენის არგუმენტები თუ გქონდათ, რომ დარჩენილიყავით პარტიაში და ზოგადად რა რეაქციები მოჰყვა თქვენი თანაპარტიელების მხრიდან? მოგესალმებით, ქალბატონებმა, მივესალმები ეს მაყურებელს. ჩემი ეს გადაწყვეტილება მე Facebook პოსტშიც აღვნიშნე, არ ყოფილა რაღაც სპონტანური გადაწყვეტილება და მე ამაზე დიდი ხანია ვფიქრობ და ამ საკითხთან დაკავშირებით არაერთხელ მე პარტიის ლიდერებთანაც ხშირად მისაუბრია. შესაბამისად ეს გადაწყვეტილება არ იყო მოულოდნელი არავისთვის, შეიძლება კონკრეტულად თარიღი არ იყო შეთანხმებული, მაგრამ მე საუბრობდი ყოველთვის, რომ მთავარი პრობლემა რაც ოპოზიციას დღეს და მათ შორის ჩემს ყოფილ პარტიასაც ჰქონდა, არის ის, რომ ჩვენ ამომრჩეველს გასაგებად არ ვესაუბრებით, როგორი ქვეყანა უნდა იყოს ქართული ოცნების მმართველობის შემდეგ. რა არის ის, რის გამოც ადამიანებმა, რომლებიც რაღაცა პერიოდის წინ ქართულ ოცნებას ხარს უჭერდნენ და დღეს ქართული ოცნების ამ პოლიტიკის გამო, რა პოლიტიკასაც ატარებს,
ზურგის რეაქციას ქართულ ოცნებას იმ ადამიანებმა მხარი რატომ უნდა დაგვიჭირონ ჩვენ. გაუგებარია და არ არის საუბარი ცხადად ოპოზიციის ფაქტურად არც ერთი პარტიის მხრიდან რას თავაზობს ცვლილებების შემდეგ როგორ ქვეყანას თავაზობ ჩვენ საზოგადოებას და სწორედ ამიტომაც არის რომ ძირითადად პოლიტიკა დღეს არის ისტერიად იქცა დაპირისპირების და ჩხუბის არენად იქცა სადაც საღიაზრის ადგილი აღარ რჩება სამწუხაროდ მესმის რომ ქართულ ოცნებას აქვს თავისი ბაბლი პარტიული ისევე როგორც ოპოზიციას მაგრამ ამის მიღმა არსებობს საზოგადოება რომელიც ყოველდღიურად პოლიტიკურ ცხოვრებაში არ არის ჩართული და ჩვენ ამ ადამიანებთან გასაგების საუბარი გვჭირდება საბოლოო ჯამში დღეს ზოგადად ქართულ პოლიტიკაში როგორც ოპოზიციურ პლანზე ასევე ქართული ოცნების მხარეს იდეების კრიზისია და გაუგებარია ამ მრჩევლისთვის რა ხდება ხვალ. ანუ ბატონო მერიტო ეს მინდოდა მეკითხა ანუ არიციან რა უთხრან თუ უბრალოდ იციან მაგრამ არ ელაპარაკებიან. არა იცით რა არის ფაქტია რომ საუბარი იმაზე თუ როგორი ქვეყანა გვინდა ჩვენ ცვლილებების შემდეგ ამაზე საუბარი არ მიმდინარეობს და ზოგადად ადამიანის ბუნება ასეთი რომ ბუნდოვან მომავალს ადამიანი ყოველთვის ნაცნობ რეალობას არჩევს რაც არ უნდა მიუღებელი იყოს ეს რეალობა მისთვის. მაგალითისთვის ჩვენ შეგვიძლია რამოდენიმე кейსიდაც აი ბოლო დღეებში აქტიური საკითხი რაც არის გორში პოლიციელების ის სასტიკი ქმედება წელიწადნახევრის განმავლობაში მაგალითად ბათუმიდან გერთვებით ეხლა და ზია ამაღლობელის кейსი აი ცვლილებების შემდეგ როგორ ეწყობა ქვეყანა ისე რომ მსგავსი ქმედებები არ მივიღოთ ჩვენ და მსგავსი ძალადობები არ მივიღოთ რას ცვლის ოპოზიცია ცვლილებების შემდეგ ხელისუფლებაში მოსვლის დროს რას ცვლის ამ სისტემაში პოლიცია როგორ ხდება სანდო საზოგადოებისთვის შურის ძიება რო არ დაისადგურებს ამ ქვეყანაში ამის ეს რითი ეზღვევა ამ ქვეყანაში ხო და ამაზე საუბარი როცა აქტიურად არ მიმდინარეობს ამ დროს ჩდება უკვე ძირითადად ისტერია იკავებს პოლიტიკის ადგილს და არადა პოლიტიკა ჩემი აზრით საუბარია პირველ რიგში იმ ადამიანებთან საუბარი, ვინც არ გეთანხმება, ვინც განსხვავებული აზრის არის ამ ქვეყანაში და შესაბამისად ოპოზიციის მთავარი მოვალეობა დღეს არის რომ განსხვავებული აზრის, განსხვავებულად მოფიქრალი ამომრჩეველს ესაუბროს ის. მან უნდა აუხსნას და დაარწმუნოს, რომ ცვლილებები არ არის საშიში ამ ქვეყანაში. მით უმეტეს, როდესაც ქართული ოცნების პროპაგანდა გებრძვის ასე და გეუბნება, რომ ცვლილებები მოიტანს ამ ქვეყანაში ქაოსს, უბედურებას, შურისძიებას და ასე შემდეგ და პროპაგანდის ძალიან დიდი რესურსია ქართულ ოცნებას, ამ დროს მთავარი არის იდეა, სიმართლე, რაც უნდა დაუპირისპირო ამას და ეს არ არის მარტივი მესმის და ეს შეიძლება 1 და 2 დღეში ვერ გადაწყდეს, მაგრამ აქტიურად ზუსტად ამაზე უნდა საუბრობდეს სრულიად პოლიტიკური სპექტრი ოპოზიციაში, რომ მოქალაქეებს გაუჩნდეთ იმის განცდა, რომ ქართული ოცნების პროპაგანდას არ აყვნენ და არ დაუჯერონ და მათ ირწმუნონ, რომ ცვლილება არ არის საშიში ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში შიში თუ ეს ხელშესახებია და ქართული ოცნება ამას თავისი პროპაგანდით ასე წარმოაჩენს, იმედზე იმარჯვებს ხოლმე სამწუხაროდ. და სწორედ ამიტომ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, ოპოზიციის მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რომ ადამიანებს ველაპარაკოთ ცვლილებების შემდეგ რა ხდება ამ ქვეყანაში, როგორ ქვეყანას ვაშენებთ, სისტემას როგორ ვაძლევთ ძალადობისგან, რომ ადამიანებზე არ იძალადოს. თუმცა ეს არ იყო მხოლოდ მიზეზი თქვენი წამოსვლისა პარტიიდან, იგივე თქვენს პოსტში კიდევ ერთ პრობლემაზე საუბრობთ. ამბობთ რომ გირაოს არ გადავიხდით კამპანიის გარშემო რაც მოხდა არც თუ ისე სამართლიანი მგონი ანუ თუ არ არის სამართლიანი ესე იგი უსამართლოა საბოლოოდ ისე გამოვიდა რომ კამპანიის თითქმის ყველა მონაწილე გარეთ აღმოჩნდა ბევრმა გირაოც გადაიხადა ნაწილი კი ბევრად მძიმე ფასს იხდის ეს ერთი ადამიანის შეცდომა არ იყო ეს მთლიანად ჩვენი პოლიტიკური კულტურის პრობლემა მოკლედ სადაც ემოცია ხშირად საღ აზრზე იმარჯვებსო აი დაახლოებით ასე მთავრდება თქვენი ეს განცხადების ეს მონაკვეთი ანუ რას ამბობთ რომ ადამიანები რომლებიც ახლა ციხეში სხვა ბრალდებით სხედან ნაწილობრივ ამ მათი
ასე ვთქვათ, ქმედებები, რაც საბაბი აღმოჩნდა ქართული ოცნებისთვის მათი პატიმრობაში გამწესების ნაკარნახევი იყო სწორედ ამ კამპანიით გირაოს არ გადავიხდი, ანუ პასუხისმგებლობას ციხეში მყოფებზე ნაწილობრივ აკისრებთ იმ პოლიტიკოსებს, ვინც გირაო არ გადაიხადა, ზოგმა გადაიხადა და ახლა თავისუფალია? სწორად გავიგე თქვენი ეს ნათქვამი? იცით რა არის ქალბატონო ემა, როდესაც პარლამენტის ბოიკოტს იყენებ როგორც პოლიტიკური ბრძოლის იარაღს, ამ დროს ოპოზიცია გაცილებით უფრო ვალდებულია სხვა ალტერნატიული გზები ნახოს ამომრჩეველთან, განსხვავებული აზრის ამომრჩეველთან სასაუბროთ და მე ეს პოზიცია დასაწყისიდანვე მქონდა პარტიაში და ესეც ის ყველა ლიდერმა რომ შეცდომა იყო ამ კამპანიის დაწყება პირიქით ოპოზიციას ჰქონდა იდეალური შანსი იმ დროს, როდესაც პარლამენტის ბოიკოტი როგორც პოლიტიკური ბრძოლის იარაღად გამოიყენა, იდეალური შანსი იყო რომ ეს ტრიბუნა, ეგრეთ წოდებული კომისიის ტრიბუნა უნდა გამოყენებულიყო ქართული ოცნების ამომრჩეველთან სასაუბროთ, რომ ქართული ოცნების ზუსტად აი იმ კომისიაზე რა პროპაგანდაც მიმდინარეობდა, ამ პროპაგანდაზე პასუხი უნდა ყოფილიყო. შესაბამისად, მე დასაწყისშივე ვთვლიდი, რომ ეს იყო არასწორი ნაბიჯი და მე გაცხადებული პოზიცია მქონდა ყველასთან, რომ მე თუ დამიძახებდნენ და ამ კომისიაზე ჩემი სახელი და გვარიც იხსენა, მე თუ დამიძახებდნენ, მე აუცილებლად მივიდოდი, იმიტომ რომ თუ არ შედიხარ პარლამენტში, იყენებ ბოიკოტს როგორც პოლიტიკურ ბრძოლის იარაღს, გასაგებია ეს პოლიტიკაში მოსულა, მაგრამ ალტერნატიული გზა მაქსიმალურად ყველა ადგილი, ყველა ტრიბუნა უნდა იქნას გამოყენებული, რომ პროპაგანდამ ტვინი არ გაურეცხოს ამომრჩეველს და ამომრჩეველთან მიიტანოს. და თქვენი თანაპარტიელები, ლიდერები რა არგუმენტებით გიპირისპირდებოდნენ? ახლა საჯაროდ რას ამბობდნენ, ეს ერთია, მაგრამ აი ამ შიდა პარტიულ განხილვებში რა იყო მათი მთავარი, ასე ვთქვათ, საფუძველი არ მისვლისა კომისიაზე და შესაბამისად ბოიკოტის გამოცხადების? მე აღარ მინდა ახლა ამ სიღრმეებში შევიდე, მაგრამ არგუმენტი, დამაჯერებელი არგუმენტი რომ მომისმინა, ხო დღეს სხვა პოზიციაზე ვიქნებოდი. ეს ერთ-ერთი მაგალითია და არ ჩავთვალოთ, რომ ეს არის მხოლოდ მიზეზი, იმიტომ რომ იმ პოსტში ასევე წერია, რომ ეს არის მაგალითი და სხვა ბევრი მაგალითიც შეიძლებოდა მოყვანა. ანუ მე კიდევ რომელია ყველაზე თვალსაჩინო, რამაც თუ იმ კონკრეტულ მომენტში არ გადაგაწყვეტინათ პარტიიდან გამოსვლა, ყოველ შემთხვევაში დაგარწმუნათ თქვენი გადაწყვეტილების, საბოლოო გადაწყვეტილების სისწორეში? ჩემი საბოლოო გადაწყვეტილების კიდევ ერთხელ გადაწყვეტილება არ ყოფილა სპონტანური და დიახ ეს დიდი ხნის განმავლობაში დაკვირვებები მიმდინარეობდა ზუსტად ამაზე და ამდენი ხანი იმიტომაც გაგრძელდა ჩემი გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ საბოლოო ჯამში მთავარი, რასაც მე ვამბობდი დღეს იგივე პრობლემა დგას, რომ ადგილი ასპარეზი პოლიტიკაში არ არის საღი აზრისთვის დარჩენილი. ანუ არ თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანია ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ყოველდღიური პოლიტიკური ცხოვრებით არ ცხოვრობს, სხვა ცხოვრებით ცხოვრობენ და ისინი გადაწყვეტილებას არჩევნებზე დადიან. ამ ადამიანებთან საუბრის არენა აღარ დარჩა. იმდენად რაღაცა ამ დაპირისპირებამ წივილ-კივილმა ქართულ პოლიტიკაში დაიჭირა ადგილი, რომ ადამიანებს საღი აზრი აი ვისაც აინტერესებს, ამ პარტიული ბაბლს მიღმა ადამიანებს არ დარჩათ იმის ადგილი, რომ მოისმინონ, რას ამბობს ოპოზიცია, რატომ არის ის უკეთესი და ბევრად კარგი არგუმენტი აქვს დღეს ოპოზიციას მართლა რატომ უნდა იყოს ის ხელისუფლებაში და როგორ უნდა დააზღვიოს ის პრობლემები. ოღონდ ამას მართლა მსჯელობა და ფიქრი უნდა. და როდესაც ამაზე შენ გასაგებად არ საუბრობ ყოველდღიურად ამომრჩეველთან, რომ მომავალი როგორი იქნება, შენი ხვალინდელი დღე როგორი იქნება, რატომ იქნება ის უკეთესი შენი მოსვლის შემთხვევაში, ხო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართული ოცნების პროპაგანდა თესავს შიშს, ის ყველანაირად უწყობს ხელს, რომ ეს ისტერია დარჩეს პოლიტიკურ ველზე, რომ ადამიანებს რაღაც იდეაზე არ ისაუბრონ, ვიღაცას ლანძღავდეს, ერთი მეორეს ეძახდეს, რუს მოღალატეს, ის მეორე ეძახდეს ამას უსამშობლოს აგენტს და ასე შემდეგ და ეს იყოს პოლიტიკა და სინამდვილეში მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პარტიულ ბაბლს მიღმა არსებულ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს სულ სხვა რამე აინტერესებს. გავიგე, მაგრამ თვითონ აი ამ ოპოზიციურ, რადგან საუბრობთ თქვენს პარტიაზე, თქვენს პარტიას აინტერესებს აი ამ ოპოზიციურ ბაბლს მიღმა არსებული საზოგადოება და ხალხი? მე მაინტერესებს ქალბატონო ემა და ჩემი გადაწყვეტილება ასე იყო. მე ამიტომაც ვამბობ, მე მგონია რომ დარწმუნებული ვარ რომ პარტიაშიც აინტერესებთ, უბრალოდ შეცდომა ის რასაც აკეთებს ჩემი ყოფილი პარტია ამ მიმართულებით რომ აქტიურად არ საუბრობს, რომ მაგალითად
აი რომ არ განმეორს ამ ქვეყანაში რომ ცვლილებების შემდეგ შურისძიება არ დაისადგურებს. ხო ნახეთ ქართულმა ოცნებამ რა ჩაიდინა. როგორ იქცევა. ცვლილება რომ შურისძიებას არ მოიტანს და იგივე წრეზე არ წავა ეს ქვეყანა. ეს რითი ისვევა. რომელი პარტია ამბობს ამაზე გასაგებად ამ ოპოზიციურ ველზე ვინც არის, ხო? ხო არავინ არ ამბობს ამას გასაგებად, რომ პოლიცია რო ხვალდაზე არიზალადებს, რაც არ უნდა დიდი ცდუნება ქონდეს მომავალ ხელისუფალს. ამისა, რითი ვასწრებ ამას? მე მზიამოღლობელის кейსი რო არ განმეორდება ამ ქვეყანაში, სისტემა როგორ უნდა მოვაწყოთ იმისთვის, რომ არც ერთ ხელისუფალს არ წაუწდეს ხელი და პოლიციას არ მიცეს ის დავალება, იმიტომ რომ ეს პოლიცია და ეს სასამართლო როგორიც გვაქვს, თუ ასეთი უნდა გადმოიბაროს მომავალმა ხელისუფლებამ, მაშინ უკეთესობისკენ რა იცნება და თუ ასეთი არ უნდა გადმოიბაროს, მაშინ როგორი იქნება ეს სისტემა. ამაზე საუბარი ხომ მნიშვნელოვანია. ვინმე მითხრას მაშინ გამოვიდეს და თქვას რომ ეს მეორე ხარისხოვანია და საზოგადოებას დღეს ეს არ აინტერესებს. მე ვამბობ რომ დღეს საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს ზუსტად ეს აინტერესებს, რომ ამ ქვეყანაში ცვლილების შემდეგ ქაოსი არ დაისადგურებს, რომ რაღაც ერთმანეთს არ დაერევიან შემდეგ გამარჯვებულები დამარცხებულებს, ახალ პოლიტიკურ პატიმრებს არ მივიღებთ. თუ მე თქვენ გეტყვით ახლა მურუსიძის სასამართლოს პოლიტიკური პატიმრების, ახალი პოლიტიკური პატიმრების მიღება ამ ქვეყანაში შევწყვება. ხო და იცით რა მაინტერესებს ბატონო მირდატ, აი ამ თქვენს საკმაოდ მწვავე კრიტიკას როგორ შეხვდნენ თანაგუნდელები, არ ვიცი, რაღაც ქონდათ ყოველწილად მაინც მიმღებლობა რაღაცაში დაგეთანხმნენ თუ შესაძლებელია ძალიან მწვავე რეაგირება გქონდათ თქვენს ამ პოზიციაზე? კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი ეს საუბარი არავით არ მწვავე და რაღაც პერსონალური დაპირისპირება და ისე არავინ არ წარმოედგინოს. ეს იყო ჩვეულებრივი ცივილური საუბარი, სადაც მე ჩემს ამ პოზიციას ვაფიქსირებდი. ამას მე ვაფიქსირებ ძალიან დიდი ხანია და მხოლოდ ახლა არ არის ამაზე საუბარი და მე ვერ მივიღე გასაგები არგუმენტი, ოღონდ კიდევ ერთხელ ვამბობ, საჯარო სივრცეშიც ჩანს ეს სამწუხაროდ, რომ დღეს ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ვსაუბრობდეთ მართლა ამ პრობლემებზე, რომ როგორ ვაჩვენოთ ადამიანებს, როგორ გაუჩინოთ რწმენა და იმედი იმისა, რომ მომავალი ცვლილება არის უკეთესი, რომ ის არ არის უარესი. აი ეს იმედი როგორ გაუჩინოთ და ეს რწმენა როგორ გაუჩინოთ, ამაზე საუბარი საჯაროდ ხო არ მიმდინარეობს. აი მე მაგალითად თქვენს ეთერში ხშირად გიყურებ და ვერ მოვისმინე. არასდროს არ მომისმენია ვინმე კონკრეტულად არ მხოლოდ თქვენს ეთერში, სხვა ეთერებშიც, რომ საჯაროდ ჩვენს ამომრჩეველს ამას ვეუბნებოდეთ. ერთია რომ ქართული ოცნების რაღაც ის ჯგუფი და მისი პოლიტიკური ბაბლი გამოდის და რაღაცას იძახის ოპოზიციის მხრიდან, ოპოზიცია გამოდის და აქედან ამას იძახის და არის ეს მუდმივი დაპირისპირება. და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მგონია რომ ჩვენს ამომრჩევლის ძალიან დიდ ნაწილს არა ასეთი მწვავე ლანძღვა გინება, დაიღალა ამით საზოგადოება. ყველა მიცის ქართული ოცნების ხელისუფლება როგორია. ყველა მიცის ეს ამაზე თავიდან კიდევ ერთხელ ლანძღვაგინებით იმის რწმუნება საზოგადოების, რომ როგორი ცუდები არიან, როგორ შეცვალეს საგარეო პოლიტიკა, როგორ ქვეყანას ევროპას აცილებენ და ასე. ეს გაიგო ყველა. მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ უკეთესი იქნება ყველაფერი. და კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს ძალიან დიდი კოზირი აქვს ოპოზიციას ამისთვის, რომ ძალიან ნათლად და ხელშესახები მაგალითებით აუხსნას საზოგადოებას, როგორ უნდა დააზღვიოს მომავალი იმისთვის, რომ შურისძიება არ დაიწყება ამ ქვეყანაში, რომ რაღაც ეს სისტემა ასეთივე არ დარჩება, რომ ახალ მზიამაღლობელს არ მივიღებთ, რომ ახალი გორში რაც მოხდა ისეთი кейსები არ გვექნება. და ამაზე თუ არ ვისაუბრებთ, თუ ადამიანებს არ გაუჩენთ, იმიტომ რომ ყოველთვის ადამიანი კიდევ ერთხელ გამეორდები ბუნდოვან მომავალს ნაცნობ რეალობას არჩევს. შეიძლება არ მოწონს დღევანდელი რეალობა, მაგრამ თუ მომავალი ბუნდოვანია და ის ძალიან მკვეთრად, ნათლად, ხელშესახებად ვერ წარმოვადგენთ, რომ ის უკეთესი იქნება, ის დღევანდელ რეალობას დაუჭერს ყოველთვის ხარს. ამის მაგალითი იყო თუნდაც ის, რომ აი წარმოვიდგინოთ 2024-ის არჩევნების შემდეგ ოპოზიციის ეგზიტ პოლებითაც კი ქართულმა ოცნებამ 42% მიიღო და მე ვსვამდი ყოველთვის კითხვას, რომ როგორ შეიძლება ღიად პროდასავლურ საზოგადოებაში, სადაც საზოგადოების 90% პროევროპულია, ღიად პრორუსული ხელისუფლება იღებდეს 42%-ს. ამაში ხომ იქნება ჩვენშიც არის რაღაცა შეცდომა, იქნებ რაღაც ვერ ავხსენით კარგად და ვერ გავაგებინეთ საზოგადოებას კარგად და მოდი იქნებ ამაზე ვიფიქროთ, მოდი იქნებ დღეს გამოვიყენოთ ყველა ტრიბუნა იმისთვის, გასაგებია ბოიკოტი გავიგეთ, რომ პოლიტიკური ბრძოლის იარაღია, მაგრამ დარჩენილი ყველა ტრიბუნა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ადამიანებს ეს გავაგებინოთ და უთხრათ, რომ საშიშროება ცვლილებებით ამ ქვეყანას არ ემუქრება და პირიქით. კი ბატონო მირდატ, მოდი კიდევ ერთი შეკითხვა
საკითხო მექნება და ეს თემა რომ დავასრულოთ და სხვა თემაზე გადავიდეთ იმავე პოსტში, სადაც თქვენი გადაწყვეტილების შესახებ მოკლედ საჯაროდ აცნობეთ საზოგადოებას, თქვენ თქვით რომ ჯერ არ ვიცი მომავალში რა ფორმით გავაგრძელებ ამ საქმესო, თუმცა ზუსტად იცით რომ ამ საქმეს აუცილებლად გააგრძელებთ და შესაძლებელია ამ საქმის კეთება ხელახლა, ანუ პოლიტიკის კეთება ხელახლა დაიწყოთ იმ პოლიტიკურ პარტიასთან, ვინც პოლიტიკური ბრძოლის ბოიკოტისგან განსხვავებულ ალტერნატიულ გზას ირჩევს. სხვა პარტიაში შეგვიძლია გნახოთ, რომელიცაც ასე ვთქვათ, სხვა ბოიკოტზე უფრო მნიშვნელოვანი სხვა პოლიტიკური ინსტრუმენტებია. კიდევ ერთხელ პოსტშიც აღნიშნე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გულწრფელად გეტყვით, რომ დღეს მართლა არ მაქვს წარმოდგენა ხვალ როგორ გაგრძელდება პოლიტიკურად ეს საკითხი, მაგრამ თავარი რაც შემიძლია ვთქვა, მე რასაც ვფიქრობ, რაც მიმაჩნია გულწრფელად. ყოველთვის იმას ვიტყვი ხმამაღლა, როგორც პოლიტიკაზე უარის თქმას აპირებთ თუ არა ეს მითხარით? ანუ ეს ხო მაინც იცით უკვე რომ თქვენს გეგმებში შედის ისევ პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელება თუ პარტიასაც დაემშვიდობეთ და პოლიტიკასაც? ეს ხომ შეგიძლიათ მითხრათ? პოლიტიკურ საქმიანობას ვაგრძელებთ და სწორედ ამიტომაც გერთვებით დღეს რომ ამაზე ვისაუბროთ ჩვენ და პოლიტიკის შემადგენელი ნაწილია ჩვენი საუბარი დღეს. კონკრეტულად რა და როგორ იქნება ამას აუცილებლად როცა იქნება გადაწყვეტილება მიღებული, ამასაც გაიგებს საზოგადოება. დღეს რომ გითხრათ რომ გადაწყვეტილი მაქვს უკვე რომელიმე პარტიასთან ან ვინმესთან ჩემი მომავალი კავშირი წარმოდგენა არ მაქვს, მართლა გულწრფელად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემთვის მნიშვნელოვანია, მე უნდა ვიცოდე რა პოზიციებს, რა იდეოლოგიებს ემსახურება ის გუნდი თუ იმ ადამიანთა წრე თუ ის პარტია, რომელთან ერთადაც შეიძლება მომავალში მე გავაგრძელო ეს საქმიანობა. ამიტომ მოდი დღეს არ ვისაუბროთ, იმიტომ რომ არ ვიქნებ გულწრფელი დღეს რომ მე თქვენ ამ კითხვებზე რაიმე კონკრეტული პასუხი გაგცეთ, ვერ ვიქნები გულწრფელი და მე არც თქვენ და არც თქვენს მაყურებელს არაგულწრფელ საუბარს არ ვაკადრებ. კეთილი. ეხლა რაც შეეხება მეორე საკითხს, აი არაერთხელ ახსენეთ თქვენ საუბრისას, რომ ძირითადად გვესმის არასაგნობრივი ლაპარაკი და საუბარი ამ მომრჩეველთან, არამედ რაღაცა პოლიტიკური წივილკივილი, პოლიტიკური ხმაური, რომელიც არაფრის მიმცემი არ არის დაინტერესებული ამ მომრჩევლისთვის და მოსახლეობისთვის. აი ეს წერილობითი დაპირისპირება ციხის დუელი სააკაშვილსა და ნიკა მელიას შორის, რასაც თვალს ვადევნებთ. ხო, თქვენ თქვით, რომ აი ამ გამოხატულ პოზიციაშიო ბოლომდე არც ერთია მართალი და არც მეორეო. ანუ ეს რას გაგონებთ, ნახევარ სიმართლის გასაჯაროვება არის პოლიტიკური, რას ემსახურება, ისევ პოლიტიკური ხმაურის ატეხვას? მე ვინაიდან თქვენ ახლა ამ შემთხვევაში გულისხმობთ ბატონი სააკაშვილის და ბატონი მელიას დაპირისპირებას, პირველ რიგში მე მინდა ორივე მათგანს და ბევრ სხვა პოლიტიკურ პატიმრებს კიდე უსურვო თავისუფლება და მე უბრალოდ ჩემ პოსტშიც თქვი და კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენ ვესაუბრებით ამ მომრჩეველს, ამ მომრჩეველი ჩვენი ქვეყნის ამ მომრჩეველი იმსახურებს მათ იცოდენ ბოლომდე სიმართლე. ამიტომ ვამბობ, რომ ბატონი მიხეილ სააკაშვილი ვალდებულია თქვას ვინ უღალატა, თუ ქონდა ღალატს ადგილი ნამდვილად და ბატონი მელიაც ვალდებულია ბოლომდე თქვას თავის პოსტში როცა წერდა ის კაცი ბჭყალებში ვინ არის ის კაცი. ამის მიღმა მე ამ დაპირისპირების განხილვაში არ შევდივარ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი საქმე. მე ამის წინააღმდეგი ვარ, კიდევ ერთხელ მაგას ვამბობ, რომ მსგავსი დაპირისპირებით კეთდებოდეს პოლიტიკა პირიქით. მე მგონია, რომ ჩვენ ამ რაღაცებს უნდა გადავაბიჯოთ და საზოგადოების ყურადღება მართლა უნდა გადავიტანოთ იმ მნიშვნელოვან პრობლემებზე, რაზეც ჩვენ მთელი საღამოთვე ეს პერიოდი ვსაუბრობთ, რომ აი მართლა როგორ წარმოგვიდგენია ქვეყანა ხვალ, რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ უკეთესი ხელისუფლება მომავალში, რომელიც არასდროს იგივე შეცდომებს არ გაიმეორებს და იგივე წრეზე არ დაუბრუნდებით. მე დებამებოძეთ, რომ მეტი სააკაშვილი მელიას დაპირისპირებასთან დაკავშირებით არ შევიდე, ვისურვებდი, რომ ქართული ამომრჩეველი იმსახურებს სიმართლეს და ვისურვებდი, რომ ორივესგან ბოლომდე სიმართლე ითქვას და ორივე თუ ასე არ მოხდება, ბატონო მირდატ, ვისურვებ თავისუფლებას. კი ბატონო, მესმის, თუ ასე არ მოხდება და რაღაცა გონივრულ ვადაში, ალბათ უახლოეს პერიოდში ერთიც და მეორეც ღიად არ ისაუბრებს იმაზე, რასაც
რომელსაც ახლა სანახევროდ ლაპარაკობს. ანუ რამდენად მყარი იქნება ის ოპოზიციური ალიანსი, რომელიც საერთო მიზნებისთვის შეიქმნა სულ ცოტა ხნის წინ. ანუ უახლოეს თვეებში დადგება თუ არა ამ ოპოზიციური ალიანსის მდგრადობის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ. მე ამ ოპოზიციური ალიანსის მდგრადობას იმ თავით ვეჭქვეშ ვაყენებდი, როდესაც იწყებოდა და მე ამ მაშინაც ვამბობდი პარტიაში შეგით, რომ ჩემთვის ეს გაუგებარია რას ემსახურება, იმიტომ რომ მე ვერ გავიგე ალიანსი კონკრეტულად რა იდეის გარშემოა გაერთიანებული. ეს ადამიანები სრულიად განსხვავებული ადამიანები, რომლებსაც ერთმანეთისთვის წარსულში ბევრი რამე უთქვამთ და უკადრებიათ, დღეს რა იდეამ გააერთიანა. ერთადერთი რაც სალსახაა გვესმის რომ ბიძინა ივანიშვილი უნდა გავისტუმროთ, მაგრამ ბიძინა ივანიშვილს რომ ვისტუმრებთ, მე რას ვაკეთებთ? თუ ამას არ ვეუბნებით საზოგადოებას, მე მგონია რომ საზოგადოება სკეპტიკურად შეხედავს ამ ალიანსის ერთობასაც და გამოჩნდა კიდეც. აი დღევანდელი ეს დაპირისპირებაც ამის ნათელი მაგალითია, რომ ადამიანებს, რომლებსაც პოლიტიკოსებს, რომლებსაც კონკრეტული იდეა არ აერთიანებთ, ანუ რა იდეის გარშემო შევიკრიბეთ, ერთად ჩვენ რას ვაკეთებთ? ბიძინა რომ წავიდეს, გავიგეთ რომ აღარ იქნება ხელისუფლებაში, მე რას ვაკეთებთ ერთად, როგორ ქვეყანას ვთავაზობთ საზოგადოებას, თუ ამაზე დღესვე არ ვსაუბრობთ, უბრალოდ ალიანსის შექმნისთანავე ეს არ იქნებოდა, ამაზე არ იქნებოდა საუბარი, გასაგებია რამდენ ურთიერთობის წესზეც არ უნდა შევთანხმდეთ, ქართულმა პოლიტიკამ არაერთხელ აჩვენა, რომ ეს წესები მალე ირღვევა და სალომე ზურაბიშვილის ქარტია გვახსოვს ალიანსამდე, ხო? იქაც მთელი ოპოზიცია იყო გაერთიანებული რაღაც კონკრეტული იდეის გარშემო, თითქოს ქართული ოცნება როგორ დავამარცხოთ, მაგრამ ის ქარტია წავიდა ისე, რომ დღეს აღარავის არ ახსოვს და ალიანსის დიდი საფრთხის ქვეშ დგას. მე ამიტომ უყურებდი დასაწყისშივე ამ ალიანსად სკეპტიკურად და ვამბობდი, რომ თუ ჩვენ გასაგებ იდეას არ ვიტყვით, რომ ეს სრულიად განსხვავებული და წარსულში დაპირისპირებული ხალხი დღეს რამ გააერთიანა. სადღეგრძელო გავიგეთ, რომ უკეთესი საქართველო, ევროპული საქართველო, მაგრამ ევროპული საქართველო ვის როგორ წარმოუდგენია, ხომ? თუ შენ იგივე პოლიციის სისტემას ტოვებ ამ ქვეყანაში, თუ შენ იგივე სასამართლოს სისტემას ტოვებ ამ ქვეყანაში, ვისა აქვს ეჭვი, რომელ საღი აზრის მქონე ადამიანს გონია, რომ ამ სასამართლოთი და ამ პოლიციით ევროპა კავშირში შევალთ ჩვენ. და თუ სასამართლო და პოლიცია იცვლება, მაშინ როგორ იცვლება, რომ სისტემამ ვერასდროს ვეღარ იძალადოს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ არც ერთი ხელისუფლება არ ყოფილა შორს ძალადობისგან. ყოველდღიურ ხელისუფლებას ასეთი სისტემა ჰქონდა და ამ სისტემას როგორ ცვლით? თუ ამ იდეას ნათლად და გასაგებად არ დადებს, რამდენი ალიანსი არ უნდა შეიქმნას მომავალში, სკეპტიკურად ვარ მე ამის მიმართ განწყობილი. სამწუხაროდ. ისე პარტიაში თუ გყავთ თანამოაზრეები, ვინც თქვენსავით ფიქრობს, არ ვიცი, შესაძლებელია რაიონულ ორგანიზაციაში, ვინც არ არის გამორიცხული, თქვენივე მაგალითი გაიმეოროს უახლოეს მომავალში და ასევე დატოვოს პარტია ახლები. ყველას თავისი გადაწყვეტილება აქვს, მეც არსახად მინდა გითხრა, ამ პარტიაში ბევრი მეგობარი მყავს, რომელიც დღესაც რჩება პარტიაში, მე მათ წარმატებას ვუსურვებთ, ის მე ამ ადამიანების გულწრფელობაში ეჭვი არასდროს არ შემიტანია, ჩემ მეგობრებზე მაქვს საუბარი პირადად და არც ახლა შემაქვს ეჭვი, მე ზუსტად ვიცი, რომ მათ უკეთესი და კარგი და ძლიერი და ევროპული საქართველო უნდათ, უბრალოდ ჩვენი ხედვები განსხვავდებოდა და ხედვებში იყო აცდენა და სამწუხაროდ ჩემი სკეპტიციზმი, რასაც საუბრობდი ალიანსის შექმნის წინ, სამწუხაროდ ცხადი ხდება. და ბევრი რაღაც იყო ცხადი, თუნდაც იგივე 4 ოქტომბრის რაღაც დაანონსებულ რევოლუციასთანაც მე ჩემი მოსაზრება მქონდა, მე მაშინაც ვამბობდი, რომ ჩვენ გაცილებით მკაფიოები უნდა ყოფილიყავით და უნდა გამოსულიყავით და გვეთქვა, რომ ეს იყო შეცდომა, რასაც აანონსებდი, რომ არავითარი რევოლუციური სუნი ქვეყანაში არ ტრიალებდა და შეუძლებელი იყო მაშინაც ყოველ შემთხვევაში ჩვენი აზრები განსხვავდებოდა და ეს პოზიცია პარტიისგან არ იქნა თქმობილი. მოკლედ, იმის თქმა მინდა რომ მე ჩემს მეგობრებს წარმატებებს ვუსურვებ. პარტია შეიძლება პარტიიდან წამოვედი, მაგრამ ჩემთვის მეგობრობა მარადიულია და ეს ასეც იქნება. მადლობა მირდად ქამადაძე, პარტია ახალის აწუკვე ყოფილი წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ ჯაშუშების საქმეზე. უნდა ითქვას, რომ მე მგონი ბოლო 3 თვის განმავლობაში იმაზე მეტი ჯაშუში გამოვლინდა, რამდენიც არ გამოვლენილა ბოლო თუნდაც 3 წლის განმავლობაში. არსებობს გარკვეული მოლოდინები, რომ ეს ასე ვთქვათ, პროცესი კიდევ გაგრძელდება, თუ სადამდე შეიძლება მივიდეს, ამ ვერსიებს უკვე სტუმრებისგან მოვისმენთ რეკლამის შემდეგ გადაცემის მეორე ბლოკში.
გადაცემა 360 გრადუსი დაბრუნდა ეთერში, ნადირობა ჯაშუშებს. მხოლოდ ბოლო 3 თვის განმავლობაში საქართველოში იმაზე მეტი ჯაშუში დაიჭირეს, ვიდრე თუნდაც ბოლო 3 წლის მანძილზე. ან შესაძლოა ის, რაც ახლა საჯაროდ ხდება, მანამდე დამალული იყო და მკაცრად გასაიდუმლოებული. ჟურნალისტები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, პრესსამსახურის ყოფილი ხელმძღვანელები, ყველა მათგანს უცხო ქვეყნის სასარგებლოდ და საქართველოს ინტერესების საზიანოდ სხვა ქვეყნის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობას ედავებიან. სხდომები დახურულია, საქმის მასალები გასაიდუმლოებული. მიდი ახლა და არკვია მართლა ამდენი ჯაშუში მოქმედებდა თუ არასასურველ პირებს იცილებენ თავიდან. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, პარტია თავისუფლების მოედნის წევრი კახა ჩიქოვანი, მოგესალმებით, გიორგი ანთაძე, ჯერ საქართველოს თანადამფუძნებელი JOKS-ის თავდაცვის და უსაფრთხოების მიმართულების მკვლევარი. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხო, საკმაოდ ისეთი საინტერესოდ ვითარდება მოვლენები, თუმცა მე თუ მკითხავთ შემაშფოთებულადაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჯაშუში ყოლია ჩვენს ქვეყანაში, რომლებიც სხვადასხვა ფორმით ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ძალიან დიდ ზიანს აყენებდნენ. მხოლოდ აი ამ ბოლო ორ დაკავებულზე თუ ვისაუბრებთ, უნდა ვთქვათ, რომ ორივე გაუშვა მოსამართლემ წინასწარ პატიმრობაში, ბრალს არც ერთი არ აღიარებს. თუმცა ამავე დროს პროკურატურა ამბობს, რომ ინფორმაცია აქვთ ორივეს წინააღმდეგ, მაგრამ ყველაზე საინტერესო მაინც იყო მამუკა მდინარაძის ვიცე-პრემიერის, სულ მავიწყდება მისი თანამდებობა, გენერალ-მაიორის, ხო, სახელმწიფო მინისტრის სამართალდაცვი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში. მისი განმარტება იყო ყველაზე საინტერესო ჩემთვის და ახლა ციტატას წავიკითხავ კონკრეტულად რას ვგულისხმობ. მამუკა მდინარაძემ თქვა, რომ ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ 2 დღის წინ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დააკავა მხოლოდ ის ადამიანები, ამ გულბაათ რცხილაძეა საუბარი და ირაკლი ჩიხლაძეზე, რომლებმაც მიუხედავად გაფრთხილებისა წინა დაკავებების შემდგომაც არ შეწყვიტეს გარკვეული მოძრაობები ხსენებული მიმართულებით. იმედია, ამ შემთხვევაში მაინც იქნება სწორი დასკვნები გამოტანილი შესაბამისი სამსახურების თუ კონკრეტული პირების მხრიდან. ხა მე ორივესთან მექნება ასეთ შეკითხვა. შეიძლება მე დილეტანტი ვარ და რაღაცა კარგად არ მესმის, მაგრამ აი ამ მოსმენილის და წაკითხulis შემდეგ გამოვიტანე ესეთი აზრი, რომ მოკლედ წინა დაკავება უნდა ყოფილიყო პრევენციული ამ ჯაშუშებისთვის, როგორც მათ ბრალდების მხარე უწოდებს, რომ შეწყვიტათ ჯაშუშური საქმიანობა და აღარ დააკავებდნენ. რადგან არ შეწყვიტეს, გააგრძელეს და ახლა ამ ორის კიდევ დაკავება ვიღაცისთვის უნდა იყოს პრევენციული, რომ იმან აღარ გააგრძელოს ჯაშუშობა, იმიტომ რომ მომავალში შეიძლება ისიც დააკავონ და ანუ რა შემთხვევაში არის ჯაშუშული საქმიანობა კრიმინალი და დანაშაული და რა შემთხვევაში არა, ბატონ კახა თქვენგან დავიწყებ და ამიხსენით თქვენ. ხო. მე სამწუხაროდ გენერალ-მაიორი ვერ გავხდი და შესაბამისად ვერ მივყვები ახლა მამუკა მდინარაძის ლოგიკაზე და რთული ასახსნელი იქნება ჩვენთვის ეს ლოგიკა. თუმცა ხუმრობა რომ იქეთ გადავდოთ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ხო, რცხილაძის დაკავებასთან დაკავშირებით, ახლა ნუ ხო, აქამდე მთელმა საქართველომ იცოდა, ვიზე მუშაობდა და რაზე მუშაობდა, შესაბამისად ახლა სპეცსამსახურებმაც იცოდა, დღეს მდინარაძემ ისეც გაგვიცხადა, რომ არა, რამოდენიმე თვის უკანო ესეო კიო იდენტიფიცირება კი გავაკეთეთო, მაგრამ უბრალოდ უფრო ადრე, მაგრამ აი სულ რამოდენიმე თვე არისო, რომ დაწყებული ქონდა უკვე მტკიცებულებების შეგროვება და რა მტკიცებულებების შეგროვება უნდა და მაგას კაცი პრაუფონდია თუ რა ქვია ზუსტად აღარ მახსოვს რაღაცა რუსების ხო რაღაცა პრორუსული რაღაცა მოკლედ ფინანსდება და აი ეს ერთი ორგანიზმი არის რა შეიძლება ითქვას ერთი ორგანიზმი არის და ამას სჭირდებოდა რაღაცა მტკიცებულებების შექმნა და რაღაცა სპექტაკლი დადგეს მაგრამ აქ მთავარი იცით რა არის ის კი არა რომ საქართველოში აი
მე დღესაც გავიმეორებ ყოველთვის ამბობ ამას, რომ კლონდაიკი არის შექმნილი საქართველოში სპეცსამსახურებისთვის, უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებისთვის. არა მარტო იმ ხრივ, რომ უпростоრად მე არ მაქვს ხედველობაში ის, რომ ჩვენთან ჯაშუშების, ანუ საქართველოს მოქალაქეების ჯაშუშების այն რაოდენობა არის და ისინი სხვა ქვეყნების სპეცსამსახურებზე მუშაობენ. არამედ მესამე ქვეყნები, რომლებიც აქ თავისუფლად გადაადგილდებიან და ღმერთმა იცის რა საქმიანობას ეწევიან, აქ კრიმინალით ჩართულია, სპეცსამსახურით ჩართულია, ჩრდილოეთის ინტერესსა, სამხრეთის, აღმოსავლეთის, დასავლეთის, ყველაფერი აბსოლუტურად და ჩვენი სპეცსამსახურები ამას არ უყურებენ. შეიძლება აკვირდებიან რამენაირად, მაგრამ არანაირი ქმედითი ნაბიჯები ამის გასანეიტრალებლად არ ხდება, იმიტომ რომ ერთადერთი მიზანი და ამოცანა გააჩნიათ მათ. ეს არის პოლიტიკური ჟანდარმის ფუნქცია საქართველოში. აბსოლუტურად ყველა სამართალდამცავი ორგანო მიმართული არის ერთისკენ და მას აქვს მიზნად ერთი დასახული. როგორმე ამ ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას შეუნარჩუნოს ძალაუფლება. ეს არის მათი მთავარი ამოცანა. შესაბამისად, დღესაც ეხლა აი ამ პერიოდის, ხო? აი მართლაც ასე ვთქვათ, ეს დრამატურგია, ხო, ჯაშუშების დაჭერის ძალიან საინტერესო არის, რატო ხდება დღეს, ხო? რა იყო ამის მიზეზიც და მიზანიც, ხო? რისი მიღწევა უნდა? რისი მიღწევა უნდათ რა და აქ მთავარი არის პერიოდი რა, აი ლამაზად შერჩეული პერიოდი. აი შეიძლება ითქვას, რომ დღეს ქართული ოცნება არის პოლიტიკური კრიზისის პიკზე არის, მას ლეგიტიმურობა არც შიგნით აქვს, არც გარეთ აქვს. დასავლეთი განწყობა არის უაღრესად ნეგატიური მათ მიმართ და შესაბამისად ამათი უბრალოდ ამათი განწყობა იყო ნეგატიური და შესაბამისად დასავლეთის განწყობაც ნეგატიური გახდა. ჩრდილოეთს რაც შეეხება, ისინი ნელ-ნელა ხვდებიან, რომ რუსეთი სუსტდება ამ რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით და მას აღარ გააჩნია უკვე იმდენი ბერკეტი, რომ იმოქმედოს დასავლურ ცივილიზებულ სამყაროზე და შესაბამისად არც იმის ბერკეტი გააჩნიათ, რომ ამათ რაიმე სახის დახმარება გაუწიონ და როგორმე გაუმყარონ ძალაუფლება. ამიტომ ჭირდება ესეთი ლავირება და რაღაცა ესეთი სურათის დადგმა. დაგიბრუნდებით გიორგისთან მინდა გადავიდე, აი ჯაშუშების დაჭერის დრამატურგია ახსენა კახამ და ამ დრამატურგიას თუ დავაკვირდებით, შეიძლება რაღაცა ლოგიკურ პროგნოზამდე მივიდეთ, რომ სადამდე შეიძლება მთელი ეს პროცესი მივიდეს და ფინალდეს, შეიძლება ასე ითქვას, ანუ რას ემსახურება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აი აშკარად ამ განცხადებიდან მე ასე გავიგე მდინარეძის ნათქვამი, რომ უძილაური რომ დაიჭირეს, ხო, ყოფილი მათი პრესსამსახურის ხელმძღვანელი, ეს ჭკუის სასწავლებელი უნდა ყოფილიყო ამ ორისთვის, ჩიხლაძესთვის და რცხილაძესთვის. ანუ რადგან არ იყო, მაინც არ შეწყვიტეს ამ დაჭერების შემდეგ, ანუ დაიჭირეს ესენიც და იმედია ახლა მაინც მოეგებიანო სხვები გონსო. არ ფიქრობთ ასე? აბსოლუტურად წარმოუდგენელი ის არის რა, ფორმულირება და განცხადება, მით უმეტეს ამ ესეთი თანამდებობის ადამიანისგან, იმიტომ რომ თუ დანაშაული არის, რას ქვია, სიტყვიერი გაფრთხილების მიცემა, ან კიდე ირიბი გაფრთხილებაც ჩართვა თუ სახეზე არის. ან სამშობლოს ღალატი, ან ისეთი დანაშაულის ჩადენა, რაც ჩვენი კანონმდებლობით დასჯადი არის. ფაქტიურად დანაშაული მძიმე, იმიტომ რომ საქმე დახურულია, ხო? ძალიან მძიმე დანაშაულია, სახელმწიფო საიდუმლოების გადაცემა, არ ვიცი ხა იქ დეტალები როგორ არის საქმეში, მაგრამ საერთო ჯამში, ხო, სხვა ქვეყანა სახელმწიფოზე მუშაობა, შენი სახელმწიფოს წინააღმდეგ, იმდენად მძიმე დანაშაულია, თუ ამის ყველაფერი გაკიცებულებაც უყურებ ამ პროცესებს, როგორ შეიძლება ვიღაცას აპატიო, თუნდაც ერთი მცდელობა და აი რო გაჩვენებულიყვნენ თქვათ და დაეჯერებინათ იმ ანუ სიგნალად მიიღოთ წინა დაკავებები, უნდა დაეტოვათ ეს ხალხი თუ დანაშაულს ჩადიოდნენ. აბსოლუტურად წარმოუდგენელი რაღაცაა. სახელმწიფოს ინტერესები სად არის აქ? ჩემთვის გაუგებარი არის. თუ სახეზე რეალურად მივყვებით იმ ვერსიას, რომ არის დანაშაული და არის, რა ქვია, ჯაშუშური საქმიანობა, მაშინ ისედაც და ასედაც უნდა დაისაჯოს. სხვა საკითხი არის, ზოგადად ძალიან ხშირი პრაქტიკაა, რომ ასეთი ტიპის ჭყალებში ნადირობა ხშირად არ ხმაურდება ხოლმე.
ძალიან დიდი ისინი თქვენ რომ ნახოთ შემთხვევები ჯავშების დაკავების სხვადასხვა ქვეყნის პრაქტიკაში ძალიან ბევრი პოსტფაქტურ ხდება ცნობილი, იმიტომ რომ ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი, ასე თქვათ, რესურსი, რომელიც ხშირ შემთხვევაში ქვეყნებს შორის გაცვლებისთვისაც კი გამოიყენება, თქვათ, თუ ეხა დიდ ქვეყანებში არის საუბარი. აქამდე როგორც წესი სუსის ანგარიშებიდან ვიგებდით ხოლმე, რომელსაც წარადგენდნენ ყოველწლიურად პარლამენტში, არ ვიცი, მე ეს სუსის ანგარიშები რო თქვათ, იქ აღწერილი არის რუსეთის საქმიანობა ბოლო წლების განმავლობაში ღიად, შავით თეთრზე, რა მიზნები ამოძრავებს ქვეყანაში, როგორ ცდილობდნენ თქვა დეзинფორმაციის ჰიბრიდული მეთოდებით თავიანთ ინტერესების გატარებას, თუ ადამიანი ამას ღიად ემსახურება, შენ ისედაც ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, შეიძლება კონდეს საბაბი, რომ ადამიანი დააკავო, იმიტომ რომ ჩათვალო, რომ მისი საქმიანობა არის მტრულად განწყობილი შენი სახელმწიფოს ინტერესების მიმართ და ასე შემდეგ, ხო? ესეცაა. ამიტომ ეხა რატო ხდება? რატო ესეთ გარემოებებში რას ემსახურება? ძნელი სათქმელია, მე ორი ძირითადი ვერსია მაქვს. ერთი ორიენტირებული საგარეო ასე ვთქვათ, ფაქტორზე, მეორე შიდა პოლიტიკური. ერთი რომ შეიძლება ამას ვიღაცა შიგნით ისეთი ადამიანების დაკავება იპოთეტურად მოყვეს, რომ ეს ვერსია უკვე მოვისმინე სხვადასხვა შორის ამბავი, ნუ ეს ძალიან ლოგიკური და ხელის გულზე რომ უფრო ძიმეწონიანი ის რომლის დაკავებასაც შეიძლება რომლის თავდაპირველად დაკავება შეიძლება უფრო ხო ამათვის ვთქვათ. არის და ეხლა ნიადაგის შემზადება ხდება ამ ნაკლებად მე როგორც ვერსია, ერთი ვერსია ეს უნდა განვიხილოთ. მეორე ვერსია არის ის, რომ თან დღეს წამოგვეწია კიდე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება, სადაც საუბარი იყო ასე ვთქვათ, ურთიერთობებზე, პირობებზე აღდგენაზე და გადახედვაზე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. და ბოლო თვეების განმავლობაში ამ საკითხის ირგვლივ რა ინფორმაცია ვრცელდება, რჩება შთაბეჭდილება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კარგად ხედავს, რომელი სახელმწიფო აქტორები არიან გააქტიურებულები საქართველოში, ვის როგორი ურთიერთობაა ქართულ ოცნებასთან და რამდენად ანტიამერიკული ინტერესების მატარებელია ეს მოქმედებები. შეიძლება რაღაცა ირანთან დაკავშირებული და სხვა ქვეყნებთან დაკავშირებული ბრჭყალებში ეგრევე აგენტების, ასე ვთქვათ, დაკავება, გარკვეული დადასტურების ცდილობა იყოს, რა ჩვენ მუშაობთ რეალურად ვთქვათ, ანტიამერიკული ინტერესების გამტარებელი აქტორების ნეიტრალიზაციასაც და იქ განცხადებაში დღეს სხვადასხვა უსაფრთხოების საკითხებზეც იყო ხაზგასმული უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობა. არ ვიცი ეს როგორც ვერსია, ესეც უნდა განვიხილოთ, ხო? ანუ ალბათ საბოლოო ჯამში გარკვეული პერიოდის მერე უფრო კაფეო გახდება სურათი, მოვლენები თუ მოყვა დავინახავთ ჩვენ რეალურ მიზეზებს, თუმცა არც იმას გამოურცხა, რომ საბოლოო ჯამში ვერც ვერაფერი ვერ გავიგოთ, იმიტომ რომ ამ დობა დაკარგულ ვითარებაში დღეს რაც სამწუხაროდ სახელმწიფო სტრუქტურებს აქვს დღეს ქვეყანაში, თუ შენ არაფერს არ წარმოადგენს საზოგადოებისთვის დამაჯერებელს, რაც გაუმყარებს წარმოდგენას, რომ მართლა არის დანაშაულს ადგილი ქონდა, თუნდაც ახლა უძილაური შემთხვევაში რაღაც კადრები მაინც აჩვენეს, ხო, იქ გადაცემის ფაქტი იყო. ამიტომ ეს შეკითხვები არსებობს, უნდობლობა არსებობს და თუ ინტერესი არის სახელმწიფოსი, რომ რეალურად ერთი წხვი შენ პოლიტიკური ბრჭყალებში ხულა ჩაიწერო, რომ ეს საზოგადოებრივი რაღაცა უნდობლობა, ასე ვთქვათ, გადალახო რაღაცა იმით, ან უნდა დამაჯერებელი ფაქტები წარმოაჩინო, ის რისი ჩვენება შეიძლება. ანუ შეიძლება საერთოდ დარჩეს ეს ყველაფერი ისე, რომ ჩვენ რეალური პასუხები ვერ გავიგოთ, იმიტომ რომ აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია კიდე რა, თუ ეს წარმოვიდგინოთ, რომ რეალური რაღაცა ჯაშუშური ან რაღაცა საქმიანობა იყო, ამას შეიძლება გაგრძელება ქონდეს სხვა აქტორები იყვნენ მონაწილეები. არა, ეს თქვენს კიდეც, იმიტომ რომ ცხილაძეს ახლა მისი პოზიციებიდან გამომდინარე ვერ ექნებოდა პირდაპირ სენსიტიურ ინფორმაციაზე წტომა. მე არ მახსოვს რომ მას რომელიმე საჯარო სექტორში ემუშაოს ისე თანამდებობაზე, რომ საინტერესო იყოს. ან რა ტიპის ინფორმაცია შეიძლებოდა ყოფილიყო აი ამ ადამიანების ხელში გამომდინარე მათი საქმიანობიდან? ეს ძალიან საინტერესო დეტალია. ანუ ჩვენ ხომ არ ვსაუბრობთ რაღაცა მაღალი რანგის თანამდებობის მოქმედ თუ ყოფილ პირებზე, საჯარო მოხელეებზე, მით უფრო რაღაცა სამართალდამცავი ან სპეცსამსახურების წარმომადგენლებზე, ორივე არიან რაღაცა მედიის სფეროს წარმოადგენენ. ხა რა კომუნიკაცია, რა კონტაქტები, რა ინფორმაციაზე წვდომა შეიძლებოდა მათ ქონოდა, რაც შედიოდა უცხოური სპეცსამსახურების ინტერესში და ამაში როგორც ამბობს თავად ბრალდებაც საკმაოდ სოლიდურ გასამრჯელოს იღებდნენ.
ხო, ეგ მნიშვნელოვანი საკითხია, თუმცა იცით რა, ჩვენ გვიწევს ახლა მარშიელობა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მართალი ბრძანდებით მათ წესი და კანონი ცნობა არ უნდა ქონოდათ არანაირ საიდუმლო ინფორმაციასთან, რომელიც იქნებოდა სახელმწიფოს უსაფრთხოებისთვის რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი და ღირებული სხვა ქვეყნის სპეციალური სამსახურებისთვის, ხო? შესაბამისად, მათ ან ქონდათ კავშირები იმ ხალხთან, ვინც არის ამ ინფორმაციის მატარებელი, ან არა და აბსოლუტურად სხვა საქმიანობას ეწეოდნენ და მე უფრო აქეთ ვიხრები, ისინი ეწეოდნენ პირიქით ასე ვთქვათ, პროპაგანდისტულ საქმიანობას ამ შემთხვევაში უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების დახმარებით, მათი ფულით, ფინანსებით და ეგრეთ წოდებული, ანუ ისინი იყვნენ ეგრეთ წოდებული რბილი ძალის გამტარებლები აქ. როდესაც ლაპარაკი არის ჯაშუშობაზე, ქვეყნის ღალატზე და რაღაცა ინფორმაციის გადაცემაზე, ხო, აქ ახლა გამოძიებამ უნდა გვაჩვენოს ჩვენ რა ტიპის და სახის ინფორმაციას აწვდით და ან რა ტიპის დავალებებს იღებდა იქიდან და მე ეს რაში ტრანსფორმირდებოდა ადგილზე, მაგრამ ნუ როგორც აღნიშნეთ, ეს დახურული იქნება ეს ხდომები და ჩვენ აბსოლუტურად მოკლებული ვიქნებით საშუალებას და ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო დადგმული სპექტაკლი არის იმ დროს და იმ ვითარებაში, რომელიც აწყობს დღევანდელ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, რომ რაღაცნაირად იცით რა, მე ვეთანხმები ამ შემთხვევაში გიორგის, რომ ეს შეიძლება იყოს დასავლეთის წინაშე კეკლუცით, ამ შემთხვევაში ვთქვათ რამოდენიმე აუდიტორიას ელაპარაკებიან თავიანთი ასე ვთქვათ საქმიანობით და აი ამ ქმედებით ეს არის როგორც დასავლეთი ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები იგივე ირანთან მიმართებაში ევროპა იგივე რუსეთთან მიმართებაში და ამავდროულად შიდა აუდიტორიას ელაპარაკებიან იმ თავიანთ მომხრეებს რომელიც ჯერ კიდევ დარჩენილია და შეიძლება მეორე ვერსიას რომელიც გიორგი მასევე გააჟღერა რომ შესაძლებელია ეს უბრალოდ ნიადაგის შემზადებაა სხვა გაცილებით უფრო ხმაურიანი დაჭერებისთვის ერთად კი ამაში ვეთანხმები და კი მე პირველივე დაჭერაზე გამოვთქვი ჩემი ვარაუდი ზუსტად იმისა რომ ეს იქნებოდა დასაწყისი და ამას აუცილებლად მოყვებოდა შემდგომი ქმედებები და მათ შორის ევროპული სახელმწიფოს სასარგებლოდ მოჯაშუშე პირების დაკავებაც და ისე აგვიხდეს ყველაფერი როგორც მოხდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მტკიცებლობის მაღალი სტანდარტი აჩვენონ იმიტომ რომ თუ არის დანაშაული ბუნებრივია სამშობლოს ღალატი ყველა ვარიანტში სამშობლოს ღალატი არ აქვს მნიშვნელობას ევროპულ სახელმწიფოზე მუშაობა რუსეთში არის და არანაირად ინდულგენციას არ წარმოადგენს არც ერთი სახელმწიფოსთვის უნდა ევროკავშირის წევრი იყოს რომ საქართველოში მსგავსი ტიპის საქმიანობას ეწეოდეს ხო ეს ეროვნული ინტერესია ჩვეულებრივი მაგრამ ამას უნდა დამტკიცება, ჩვენება და დაჯერება ამ ყველაფრის. ხო, მით უფრო გვიჭირს ამ ყველაფრის დაჯერება, ბატონმა კახამას ახსენა, გამომდინარე იქიდან, რომ სხდომები აბსოლუტურად დახურულია, თავად ადვოკატებს გაუთქმელობაზე აქვთ ხელი მოწერილი და შესაბამისად საქმის მასალებიც არ ვიცით. ანუ ვიცით პროკურორის პოზიცია, რომელიც ამბობს, რომ მოპოვებულია უტყუარი მტკიცებულებები და ვიცით ადვოკატების პოზიცია, რომლებიც ამბობენ, რომ საერთოდ არანაირი ბრალეულობის დამადასტურებელი მტკიცებულება საქმეში არ დევს. გასაგებია დაუშვათ თუ მივყვებით და ვირწმუნებთ ოფიციალურ ვერსიას, რომ ამ ადამიანებმა მათი საქმიანობით მნიშვნელოვნად დააზიანეს ქვეყნის ინტერესი და როგორც ვხედავთ, სავარაუდოდ ამ ქვეყნის ინტერესს მიზანმიმართულად წლების განმავლობაში აზიანებდნენ. ანუ ამ ინფორმაციის არ ვიცი სრულად თუ ნაწილობრივი გასაჯაროებით გულისხმობს საქმის მასალებს. აი მეტად როგორ შეიძლება კიდევ დაზარალდეს ქვეყნის ინტერესი. ანუ არგუმენტად ამის გამოყენება თუ რატომ არის გრიფით საიდუმლო ეს პროცესი თუ გასაიდუმლოებული ეს პროცესი რამდენად დამაჯერებელია? დამაჯერებელი ძნელი სათქმელია, იცით კონკრეტულ შინაარსს ჩვენ ხო არ ვიცით, ან რა ტიპის ინფორმაციაზე არის თუ არის საუბარი, თუ არის მესამე მხარე, ვინ წარმოადგენს ამ მესამე მხარეს, ეხლა თეორიულად არ შეიძლება იმის გამორიცხვა, რომ იმენად სენსიტიური იყოს, რა ქვია, აქტორი კიდევ ვინც აქ არის ჩამული, რომ მართლა ეროვნული ინტერესი იყოს, ამაზე ხმამაღლა არ საუბარი, იმიტომ რომ რეალურად ამ საქმიანობაში
სოფლიო პრაქტიკა ჩვენს ხშირად ხდება ესეთი რაღაცები. მაგრამ კიდევ ერთხელ აი კონტექსტი არის რა, ეს ჯერ ერთი უნდობლობა, რომელიც ვახსენეთ, მეორე კონტექსტი, რის ფონზე ხდება ეს მოვლენები და ამას როგორც აღნიშნე, საგარეო და საშინაო ისიც აქვს დატო თუ აი დღეს იმ საელჩოს განცხადებაში ისიც მენიშნა, რომ იქ საუბარი იყო თანხმედრაში არის თქვა დაახლოებით ესეთი პათოსით იყო ამერიკის და ქართული ოცნების ხელისუფლების ის რა ქვია საგარეო სუვერენიტეტზე საუბარი და საგარეო გავლენებისგან ასე თქვა განთავისუფლება და რაღაცა ამ იმას ერგება ძალიან რა აი ეს მოვლენები ეხლა რო ვიაზრებ აი ამ განცხადების შინაარსს და ამიტომ კიდევ ერთხელ ვაფიქრებინებს რომ შეიძლება ეს რაღაცა არ გამოვრიცხადო ორმხრივი ურთიერთობისთვის როგორც აი ახლა თქვა მრავალფუნქციონალური დანიშნულებით იყენებენ ეხლა ამ ყველაფერს იმიტომ რომ სხვა ყველაფერი ჩვენ ეხლა აქ რაც არ უნდა ვისაუბროთ და განვიხილოთ ვერ გავწდებით რეალურად სპეკულაციისა და მარჩელობის იმას ფარგლებს იქიდან გამომდინარე რომ არის საქმე რომ ძალიან სპეციფიკურია გულბაცხილაძე ჩვეულებრივი გავლენის აგენტი იყო ისედაც ღიად აი იმიტომ რომ სადაზვერო საქმიანობაც სპეციფიურია და ბევრი კატეგორია გააჩნია ძალიან ბევრი ის არის ინფორმაცია როგორ შეიძლება მოიპო ადამიანის როლი რა არის ხშენი სასარგებლო ბჭყალებში იდიოტებიც არიან და სულელებიც როგორც მიმართულება სადაზვერო და ამიტომ ეხლა რასთან გვაქვს საქმე განამდვილებით ვერც ჩვენ და ვერავინ ესე გარედან დამკვირვებელი რეალურ სურათს ვერ დადებს ეს უნდა კარგად გვესმოდეს მაგრამ იმ ძიმე პოლიტიკური ფონის ქვეყანაში რაც ეხლა საქართველოს დღეს იმყოფება ხო აი ეს კონტექსტი ქმნის რომ კუდიანებზე ნადირობის პირველი რაც გიჩნდება აი დუბლობის გამო რომ ან კუდიანებზე ნადირობა რაღაცა მსგან პოლიტიკური ნიშნით ანგარიშწორებისთვის შეიძლება იყოს გამოყენებული იმიტომ რომ რაღაცა ამ შიშის დანერგვასაც ემსახურება ყველაფერთან ერთად ირიბათ რა იმიტომ რომ აი ეს მოსახლეობის დაზაფრვაც გრძელდება რომ ხო აი რაღაცა დაზაფრვას რაც შეეხება თუ გვაქვს კიდევ 2 წუთი ეს ეგრეთ წოდებული კიდევ ახალი ტერმინი მოვისმინეთ თუ შერჩეული სახელწოდება სიძულვილის ენასთან ბრძოლის დეპარტამენტთან დაკავშირებით რომ ერთგვარი ასე შემოიღეს ერთგვარი გინების პოლიცია. ანუ რა მოლოდინები გაქვთ აი რა როგორ შეიძლება იმუშაოს რეალურად ამ დეპარტამენტმა და რა შედეგი შეიძლება დაგვიდგეს რაღაცა უახლოეს პერიოდში. ხო ეს თემაც ხო რა ვიცი აი რა შეიძლება ახლა ამაზე ითქვას რა ეს ჯერ ესეთი სიძულვილის ენა შეურაცხყოფელი განცხადებები და ასე შემდეგ ანუ ამის ეს ველი არ ყოფილა ცარიელი არც სისხლის სამართლისთვის არც ადმინისტრაციული სამართალდარღვევების კოდექსისთვის და განსაზღვრული არის ვის რა და როგორ უნდა ეზღოს ამასთან დაკავშირებით ხო და შესაბამისად ამას იყენებდა უკვე ეს ხელისუფლება და ჩვენ ვიცით პოსტებისთვის ჩამჯდარი ხალხი დაკავებული ხალხი შეურაცხყოფისთვის დაკავებული ხალხი და ასე შემდეგ ეხლა მთავარი ის არის რომ ესენი რაღაცა პროაქტიულ რეჟიმში გადავიდნენ რომ იცით რა ამას სუსხავი ეფექტი აქვს რა პირველ რიგში ეს არის სუსხავი ეფექტი ისევ და ისევ მათი ოპონენტებისათვის რომ კიდევ ერთხელ ადამიანი დაფიქრდეს კრიტიკა შესაძლებელია თუ არა ამ ქვეყანაში და თავისი აზრი გამოთქვას ანუ სად მთავრდება კრიტიკა და სად იწყება შეურაცხყოფა ამ ზღვარს ვინ ავლებს ანუ აი რომელი ობიექტური 10 კაცი ჯერ ესეთი იმ 10 კაცში ვინ არის საერთოდ დასაქმებული საიდან მოვიდნენ ვიცნობთ არიან იმის ღირსი რომ ეგრე განსაზღვრონ მე ვაკრიტიკებ ხელისუფლებას თუ ვლანძღავ ხელისუფლებას მაგრამ საბოლოო ჯამში ხომ მაინც მოსამართლის გადასაწყვეტია გიორგი თქვენი მოსაზრებაც მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით რა მოლოდინები გაქვთ ანუ რაღაცნაირად დაწმენთ დაასუფთავებს ეს გამოხატვის ასე ვთქვათ ფორმებს დაწყებული არის ეს ყველაფერი როგორც აღნიშნა მანამდეც არ იყო იმის პრობლემა რომ ვთქვათ ვიღაცა დასჯილიყო ან კანონის ვთქვათ ენით ხო ამიტომ სად გადის ახლა ზღვარი სიტყვის თავისუფლებასა და შეურაცხყოფას შორის მათთვის და იმ მათი ადამიანისთვის აბსოლუტურად ბუნდოვანი არის ნუ ჩვენთვის ეს ძალსახად პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტის შექმნა არის მე ესე მგონია, იმიტომ რომ არანაირი საჭიროება რეალურად ეხა სამართლებრივი თვალსაზრისით ამით არ იყო, იმიტომ რომ ის ვინც ასე ვთქვათ ჭყალებში მოდი ასე ვთქვათ ილანძღება, ეს მაინც გააგრძელებს ამენით საუბარს, მე დარც უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში
ძალიან დიდი მაკროის ეფექტი არ ექნება, რაც მათ მოლოდინი გააჩნიათ ამ თვალსაზრისით, ამიტომ ისე კიდევ ერთი და მოუწევთ ამ ადამიანების გაშვება სასამართლოში, ზოგის დაჯარიმება, ზოგის დაპატიმრება და ამ ერთ-ერთი წრეზე. კიდევ ერთი იერიში არის ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებზე, ჩემი აზრით ეგ არის საერთო ჯამში, იმიტომ რომ სხვა მოლოდინი მე არ მაქვს სამწუხაროდ აქედან. ძალიან რთული არის, ეხლა წარმოვიდგინეთ, რამდენადაც შეიძლება ადამიანმა აზრი ჩამოაყალიბოს, იქ რაღაცა სიტყვები იხმაროს, ამის კონტექსტი უნდა განისაზღვროს, უნდა გადაეცეს მერე სასამართლოს, მოსამართლემ ამაზე იმსჯელოს და ნუ აი მთელი ეს ბუღალტერია, ბიუროკრატია, არ ვიცი ერთი ანეკდოტის რო იყოს, არ ვიცი რა თუნდოდათ ეს ყველაფერი. ძალიან ძნელი სათქმელი არის, მაგრამ მე მოლოდინი მაქვს მაინც რომ ეს სუფთა პოლიტიკური დაკვეთა არის და სუფთა პოლიტიკური ინსტრუმენტი იქნება. აი სიტყვა ახსენა, სუსხავი ეფექტი და პირველად ამოცანა სწორედ ეგ იქნება. თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ მთელი რიგი მექანიზმები, რომელიც მათ შექმნეს ამ პერიოდში, ხო, ესეთი სადამსჯელო მექანიზმები, ყველამ ეფექტურად ვერ იმუშავა და არ გაამართლა, ესეც შეიძლება ითქვას რა. ვერც პროტესტი გააჩერეს, ვერც ხალხი გააჩერეს რუსთაველზე და ამის მოლოდინის სავსებით შეიძლება გქონდეს, რომ არც ეს აღმოჩნდეს ისეთი ეფექტი. ნუ ეხლა ასინეთობას ცდიან და ვნახოთ ერთი რა გამოდის. მადლობა, კახეთშიქოვანი გიორგი ანთაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, სულ ეს იყო ამ დროისთვის 4 შაბათამდე გემშვიდობებით.